ჯერ განსხვავება სწავლასა და აღზრდას შორის. დიდხანს ვფიქრობდი, შემიძლია თუ არა ესე მკვეთრად დავინახო აშკარა სხვაობა, სად იწყება და მთავრდება სწავლა, სად იწყება და მთავრდება აღზრდა. ცხადია, ეს ორი პროცესი ერთმანეთისგან ამოგლეჯილი ვერ იქნება, ისინი ერთიანად მიმდინარეობდნენ, ისევე როგორც პიროვნება არ იყოფა ნაწილებად, თუმცა კი ჩვენ იმისთვის რომ უკეთ მივხვდეთ რაღაცებს, მაინც ვყოფთ, პიროვნებას აქვს რაღაცა თვისებები, განცდები, მსჯელობა მასში არაცნობიერია, პირობითად მაინც ვყოფთ პიროვნებას, თუმცა რა თქმა უნდა არ იყოფა. ასევე სწავლა და აღზრდა ერთმანეთისგან არ გამოიყოფა ისე რომ ცალ-ცალკე პროცესები იყოს, მაგრამ იმისთვის რომ უფრო გავიაზროთ, მაინც რა სხვაობებია ამ ორ შორის, ჯობია რომ ეს გავაკეთოთ ახლა. ჯერ ავწეროთ სწავლის პროცესი. რა არის საჭირო იმისთვის რომ მოსწავლემ ისწავლოს? ცხადია საჭიროა მასწავლებელი. ცხადია საჭიროა მასწავლებელი, რომელმაც უკეთ იცის. აქვე უნდა დავსვათ შეკითხვა, რა იცის მასწავლებელმა უკეთ, რა აქვს მას, რაც ჯერ არ აქვს მოსწავლეს. ცოდნა ალბათ ეს პირველი აქვს. გამოცდილება ეს ალბათ მეორე. უნარჩვევები მესამე და მეოთხე ალბათ. კიდე შეიძლება რაღაცეები დავამატოთ. ცოდნა, გამოცდილება, უნარჩვევები, ეს არის ის, რაც მასწავლებელს გააჩნია და მოსწავლეს ჯერ არ გააჩნია. მაგრამ მასწავლებელს არ ეყოფა მარტო ცოდნა, გამოცდილება და უნარჩვევები. მას ასევე უნდა კონდეს мотиваცია, რომ ეს ყველაფერი ვიღაცას მოუყვეს. მე რო გატენილი ვიყო, ჭკუის კოლოფი რო ვიყო, ჭკუით გატენილი, თუ არ მინდა არავის ეს ყველაფერი მოუყვე, დამრჩება მე და არ შედგება სასწავლო პროცესი. ანუ მასწავლებელს გარდა ცოდნისა და უნარჩვევებისა და გამოცდილებისა ესაჭიროება мотиваცია, რომ ეს ყველაფერი ვიღაცას ასწავლოს. მაგრამ ცარიელ კლასში თუ წარმოვიდგენთ მასწავლებელს, სადაც მერხების მეტი არავინ არ არის, სასწავლო პროცესი აშკარად ვერ შედგება. საჭიროა რომ გაიღოს კარი და შემოვიდეს მოსწავლე. ერთი მაინც. იგულისხმება, რომ მოსწავლეს ჯერ არ აქვს ცოდნა, გამოცდილება, უნარჩვევები, ან იმ დონეზე არ აქვს, რომელიც საჭიროა რომ კონდეს და როცა შემოვა მოსწავლე მასწავლებელთან კლასში, შესაძლებელია დაიწყოს სასწავლო პროცესი. ოღონდ მოსწავლეს გარდა იმისა, რომ აკლია გამოცდილება, უნარჩვევები, რაღაცა უნდა გააჩნდეს. ამ რაღაცას მასწავლებლის შემთხვევაში мотиваცია დავარქვით, იგივე უნდა დავარქვათ მოსწავლის შემთხვევაში. თუ კი მოსწავლეს არ აქვს мотиваცია, ვგრძნობთ, რომ სასწავლო პროცესი ისეთივე ნაკლული იქნება, როგორც მასწავლებელს რომ არ ქონდეს мотиваცია. ამის შემდეგ, როცა ეს ორნი შეიკრიბებიან ერთ სივრცეში და იგი იყოს, თქვათ, საკლასო ოთახი, თუმცა ბევრი მასწავლებელი მასწავლებლობს ყველგან, ვარსკვლავებიანი ცის ქვეშაც, ხის ძირასაც, ყველგან შეიძლება მასწავლებელმა იმასწავლებლოს. მოკლედ, როცა ეს ორნი შეიკრიბებიან, მაშინ მასწავლებელი თავის ცოდნის შესახებ, თავის გამოცდილების და უნარჩვევების შესახებ მოსწავლეს მოუყვება, ხო? მოუყვება. რასაკეთებენ მასწავლებლები? უყვებიან. ისე ჩვეულებრივ სასკოლო პროცესში ახსნა ქვია ამას, აუხსნიან, ხო? აუხსნიან. ნახე, აუხსნის მასწავლებელი. ორი მოლეკულა H შეიკრიბება რატომღაც ერთად, დაუკავშირდება მესამე მოლეკულას ჟანგბადს, რომელსაც ეწოდება O და ამის შემდეგ ჩვენ მივიღებთ მაცოცხლებელ სითხეს. მაგალითად, ასეთ რამეს მოუყვება, აუხსნის. გარდა იმისა, რომ მასწავლებელი აუხსნის და მოუყვება თავის ცოდნის შესახებ, ის ასევე აჩვენებს სანიმუშო მასალა ექნება, საჩვენებელი მასალა ექნება, მაგალითად დახატავს ორ ატომს O-ს და მიუხატავს ერთ ატომს ჟანგბადს და აჩვენებს როგორ არიან ისინი ერთმანეთთან დაკავშირებული, ალბათ სავარაუდოდ, თორე თლად ბოლომდე ეგრე ვერც დავინახავთ, ხო? გამოიყენებს აი ამ საჩვენებელ მასალას. მოუყვება, გამოიყენებს საჩვენებელ მასალას იქ, სადაც თვალი ვერ მიწვდება. კოსმოსის დასანახათაც გამოვიყენებთ მზის სისტემას, ასე შემდეგ. ამის გარდა მასწავლებელი ექსპერიმენტებსაც შევთავაზებს ბავშვებს.
მაგალითად ეტყვის, აბა ავაგდოთ ვაშლი 10 ჯერ და ვნახოთ თუ 10 ჯერვე დაეცემა. და თუ 10 ჯერვე დაეცემა, მასწავლებელი იტყვის, ხედავთ, როგორ იზიდავს დედამიწა ვაშლს. 100 ჯერ ააგდეთ, 10000 ჯერ ააგდეთ, 10000 ჯერვე მიიზიდავს. ანუ ექსპერიმენტებით ანახებს ამ ყველაფერს. თუ მასწავლებელიც მოტივირებულია და მოსწავლეც მოტივირებულია ეს ყველაფერი მოისმინოს, მაშინ დროთა განმავლობაში ცოდნა, რომელიც ჰქონდა მასწავლებელს, გახდება ასევე მოსწავლის ცოდნა. უნარჩვევები, რომლებსაც მასწავლებელი აჩვენებს და მოსწავლე ივარჯიშებს, კიდევ რამე თუ მოტივირებული უნდა იყოს ალბათ. მაშინ უნარჩვევებიც გახდება მოსწავლის. ანუ ცოდნა გადავიდა თითქოს მოსწავლეში. თუმცა მასწავლებელს ამ დროს არაფერი არ აკლდება, როგორც ილია ჭავჭავაძე გვეუბნებოდა, სანთელმა შეიძლება აანთოს 100,000 სხვა სანთელი, მაგრამ თვითონ ამითი სინათლე ერთი წამითაც არ დააკლდება. ანუ გადავიდა, აინთო მოსწავლე ასევე ცოდნით, მასწავლებელს არაფერი არ დააკლდა, შედგა სასწავლო პროცესი. აღწერე? ეხლა აღწეროთ აღმზრდელობითი პროცესი. არა, ერთი წამით უნდა დაუბრუნდე კიდე სასწავლო პროცესი. წარმოვიდგინოთ, რომ მოსწავლე არ არის მოტივირებული. კი შემოვიდა სკოლაში, იმიტომ რომ სახლიდან გააგდეს წიხლით და უთხრეს, რომ სხვანაირად არ შეიძლებაო. კი დაჯდა აქ კლასში, მაგრამ თავში გაზაფხული აქვს. გოგოებს ჩიტები აქვთ და ცა აქვთ და ყვავილები, ბიჭებს ველოსიპედები აქვთ, მდინარე აქვთ და ქვების სროლა, ხო, რა ქვია? შურდულები, ხო? არ არიან მოტივირებული. არამოტივირებული მოსწავლე არ მოისმენს, არ ჩაუღრმავდება, უნარჩვევებს არ გაივარჯიშებს, რაც გინდა მასწავლებელმა უჩიჩინოს. ძალისძალითობაზე ვილაპარაკეთ გუშინ და ეგ ეფექტური არ არის, ხო? ანუ სასწავლო პროცესი იქნება ნაკლები. ახლა კიდე წარმოიდგინეთ, რომ მასწავლებელსაც არ აქვს мотиваცია. სახში ქმარმა რაღაც გადაბრუნებულად უთხრა. გზაში კიდე ვიღაცა მიდაყვიწაკვრა. კიდე დაქალი შეხვდა და რა დაბერებულ ხარო უთხრა, მოვიდა და ეხა გაკვეთილის გარდა ყველაფერი ადარდებს, შური იძიოს ქმარზე, დაქალზე ასე. ბატონო მთლად დაინგრა ხო სასწავლო პროცესი, არა? გამოვა კომიზმი და არა სასწავლო პროცესი, შარჟი გამოვა კარიკატურა. ახლა აღმზრდელობითი პროცესი. აღმზრდელობითი პროცესის დროს არაფერი არ გადაეცემა, ცოდნა არ გადადის. რა გადადის, რამე გადადის საერთოდ და რა აღიზრდება, ცოდნა აღიზრდება? იძულებული ვართ ვაღიაროთ, რომ ცოდნა არ აღიზრდება. გამრავლების ტაბულა არ აღიზრდება. ქიმიური ელემენტების ცხრილი არ აღიზრდება. არ აღიზრდება, ცოდნა გადაეცემა, აღიზრდება პიროვნული ნიშანთვისებები, პიროვნება აღიზრდება. აი ეს მოდი ვაღიაროთ. აღზრდა ეხება პიროვნებას. ცოდნა ეხება მეხსიერებას, დახსომებას, უნარჩვევებს. რას ნიშნავს პიროვნება და რა აღიზრდება? ცოტა მოგვიანებითაც ამაზე ვილაპარაკებთ, ეხლა ორი სიტყვით. პიროვნება შეგვიძლია განსაზღვროთ დაახლოებით ესე. ფსიქოლოგებს არ გვაქვს ზუსტი განსაზღვრება, რომ ყველანი შევთანხმდეთ, ყველა თავისებურად საზღვრავს, ჩვენც ჩვენებურად შევეცადოთ განსაზღვროთ. პიროვნება ეს არის ერთობლიობა რწმენებისა, დაბეჯითებითი ცოდნისა, prejudices ინგლისურად ქვია, წინასწარ განწყობებისა, ხო? ემოციებისა, აი ეს ყველაფრის ერთობლიობა არის პიროვნება, უხეშად რო ვთქვათ რა. ანუ ეს არის პირველ რიგში ჩემი რწმენები, აი ასე მჯერა რა, აქედან იწყება პიროვნება, ხო? ასე მჯერა, ასე განვიცდი და რა ვქნა, ესე ამითი გრძელდება პიროვნება. ანუ რწმენები და ემოციები პირველ რიგში ეს არის. პიროვნება შემდეგ ვლინდება მსჯელობებში, მე ვიძახი, რომ ეს ლამაზია, ვთქვი, ეს მსჯელობაა, მაგრამ ამ მსჯელობაში გამოვლინდა ჩემი პიროვნება, ჩემი ესთეტიკა გამოვლინდა, ჩემი შეფასება გამოვლინდა, ჩემი რწმენები გამოვლინდა და ჩემ გვერდზე მეორემ შეიძლება თქვას, რას ამბობ, ეს არის უშნო. იშვიათად შესწრები ხართ ასეთ დიალოგს, ერთი ამბობს რა ლამაზია, მეორე ამბობს, რას გავს, ხო?
ანუ ამაში გამოვლინდა მისი პიროვნული რწმენები და ემოციები, იმაშიც გამოვლინდა მისი პირადი რწმენები და ემოციები და ეს იმდენად ინდივიდუალურია, თან გადადის სადღაცა არაცნობიერში, იმდენად რომ ვერც ვიგებთ რა, საიდან გვჯერა, რატო გვჯერა ჩვენ ესე, სხვას რატო ჯერა სხვანაირად. კომენსკის ჯეროდა რომ ზეტრიალებს დედამიწის გარშემო, აი ეს დახატა თავის სახელმძღვანელოში, რომელიც ბესტსელერი გახდა. ასე სჯეროდათ ყველა მეცნიერებს მაშინ. რო გეკითხათ, რატო? იტყოდნენ, იმიტომ რომ გვჯერა. ასე წერია, ასე გვასწავლეს, ასე ვიცით და ასე გვჯერა. დღეს გვჯერა სხვანაირად. პიროვნება. რატო გვჯერა სხვანაირად? ჩვენც იგივე უნდა ვთქვათ, რასაც ასე წერია, ასე გვასწავლეს, ასე ვიცით. თორე ახლა ჩვენი თვალით რა არის გარშემო ტრიალებს, არც ერთს არ გვინახია ცხადია. ვერც ვნახავთ, ხო ასე გვასწავლეს. პიროვნება არის პიროვნული ნიშან-თვისებები პირველ რიგში რა. ჯერ ერთი არის პიროვნული 4 ხასიათი იცით რა, ფლეგმატიკი, სანგვინიკი, ხოლერიკი, მელანხოლიკი, ესეც პიროვნებას განსაზღვრავს. ეს ერთ-ერთი მოდელია, როგორ აღწეროთ, დავახასიათოთ პიროვნება, ხო? პიროვნება შეიძლება იყოს ფეთქებადი. როცა ვინმეზე გვეტყვიან ფეთქებადიაო, ჩვენ შევეცდებით რომ არა ვაფეთქოთ ზედმეტად, ხო? ფეთქებადი. ვიღაცაზე გვეტყვიან წყნარია და მშვიდია და გაწონასწორებულია და იმასთან ვიცით რომ შეგვიძლია თამამათაც ავაფეთქოთ და არაფეთქდება, იმიტომ რომ წყნარია მშვიდია, ხო? ანუ ეს პიროვნული ნიშან-თვისებები არის. ახლა როგორ აღიზრდება პიროვნება? შეიძლება თუ არა ვასწავლოთ პიროვნული ნიშან-თვისებები. მაგალითად, შეიძლება თუ არა ვასწავლოთ ზრუნვა. აი იმ სწავლის მეთოდებით, რომლებიც აღწერეთ. შეიძლება ზრუნვის გაკვეთილი ჩავატაროთ, ცხადია შეიძლება ჩავატაროთ, მაგრამ თუ შევხედავთ რეალობას თვალებში, პიროვნული ნიშან-თვისებები ისევე არის სწავლება, როგორც ცოდნა არ აღიზრდება. ცოდნა სწავლას საჭიროებს, პიროვნული ნიშან-თვისებები აღზრდას საჭიროებენ და მექანიზმი სხვანაირია აღზრდისა. ძლიერ განსხვავდება სწავლის მექანიზმისგან. როგორია აღზრდის მექანიზმი? მან არ არის არაფერი საჭირო, რომ აუხსნა, განუმარტო, თვალსაჩინოება მოუტანო. მან საჭიროა აჩვენო ცხოვრებისეულად, აჩვენო აი ესე შთამბეჭდავად საკუთარი პიროვნების გამოვლენა. ესეთი თქმულება არსებობს, რომ რამდენიც გინდა ბავშვს უჩიჩინო რა გააკეთებს, ის მაინც გააკეთებს იმას, რასაც შენ თვითონ აკეთებ. ანუ რასაც დაინახავს, რომ შენ აკეთებ. აი ამაშია, ამ თქმულებაში არის, ამ თქმაშია აღწერილი აღზრდის პროცესი. აღზრდის კანონზომიერებაც ასეთია. დაბადებიდან ბავშვები უყურებენ უფროსებს თავიანთ გარშემო. ყურადღებით უყურებენ. რაღაცას დაინახავენ და ემოციურად აღიქვავენ ძალიან. გაბრაზდებიან, ან გაეხარდებათ, ან ეწყინებათ, ან პირიქით აღტაცებულები რჩებიან. აი ის, რაც ასეთ ძლიერ ემოციას გამოიწვევს ბავშვში, როგორც ბეჭედი, ჩაიბეჭდება ბავშვის სულში და გონებაში და პიროვნებაში და გადაიქცევა ხოლმე პიროვნულ ნიშან-თვისებად ანალოგიის წესით მიხედვით. ეხლა ეს ძნელად ვთქვი, ვიცი, მაგრამ სამაგიეროდ მარტივ მაგალითს მოვიყვან. ერთი გოგო მოდის და მეუნება. არ ვთქვი ძნელად? ერთი გოგო მოდის და ესეთ რამს მეუნება, ქალი. დედაჩემი მთელი ცხოვრება ბავშვობიდან, რაც მე თავი მახსოვს, მას სწავლიდა, რომ უნდა იყო მშვიდი და არავის არ უნდა უღრიალო ხოლმე და არავის არ უნდა უყვირო. და იქვე გვაჩვენა როგორ აკეთებდა ამას. აი ესე დააბათქუნა ფეხი და დაიღრიალა დედის მაგივრად. იცოდე ბოლო ხმაზე ყვირო და არავის არ უყვირო ცხოვრებაში. ასე ასწავლიდა დედა, როგორ არ უყვიროს. თუ ამ მაგალითს ავიღებთ, გამოდის, რომ ის, რასაც დედა ეუნება თავის შვილს, რასაც ასწავლის, სწორი შინაარსია, მაგრამ აჩვენებს საწინააღმდეგოს. აი ეს არის განსხვავება სწავლასა და აღზრდას შორის. ჩვენ ყველანი ინტუიტიურად ვგრძნობთ. ბავშვში აღიზრდება არა ის თუ რას ვეუბნებით მას, არამედ ის თუ როგორ ვაკეთებთ ამას. როგორი ინტონაცია გვაქვს, როგორი განწყობები გვაქვს,
რა გამოვლინდება, როგორ ვლინდება ჩვენი პიროვნება, გამოვლენილ პიროვნებას უწოდებთ სურათხატოვანს. პიროვნების გამოვლინებებს უწოდებთ სურათხატებს. ზოგიერთი სურათხატი ემოციურად აღიბეჭდება, ძალიან შთამბეჭდავი ხდება. ბავშვისთვის და აი ეს ემოციურობა იწვევს, რომ ანალოგიის მიხედვით კი არ გადაეცემა პიროვნული ნიშანთვისება, არამედ ხდება პიროვნული ნიშანთვისებების კულტივირება. კულტივირება მე მგონი არის ზუსტად საუკეთესო ტერმინი. იქ ცოდნა გადაიცემა, აქ ხდება პიროვნების კულტივირება. ანუ შეგვაქვს სასუქი პიროვნებაში, შეგვაქვს ვრწყავთ მის პიროვნებას, რითი ვაკეთებთ ამათ? ჩვენი ქცევებით, ჩვენი მოქმედებებით, ჩვენი შინაგანი განწყობებით, რომელიც შემდეგ გარეთ ვლინდება. ამას ეთანხმებით? მაინც დაგემსგავსებია, ხო? მაინც უფრო ერთ-ერთი ბრძენი ადამიანი კიდე კლასიკოსი რუსო ასე ამბობდა, არ არის საჭირო ბავშვების აღზრდა. საერთოდ არ არის. აღიზრდებიან იმის შესაბამისად, როგორც ცხოვრობ. ტოლსტოი გვეტყოდა კიდევ ერთი ბრძენი კლასიკოსი. ბავშვების აღზრდა საკუთარი თავის აღზრდაშია. ის კი არ ვთქვი ამითი იწყებაო. არა, ამაში არისო. და გულისხმობდა იმას, რომ ჩვენი გამოვლენილი პიროვნება უკვე აღზრდის ბავშვში პიროვნებას ანალოგიის მიხედვით. დედა, რომელიც უყვირის შვილს არასდროს არავის არ უყვირო იცოდეო, ამითი მასში უკვე ზრდის იმას, რაც არ უნდა რომ თვითონვე დაინახოს მასში. ახლა გადმოვიდეთ ბაღზე, სკოლაზეც, დაწყებით კლასებზე, იმიტომ რომ დაწყებით კლასებთანაც ბევრი შეხება გვაქვს. წარმოვიდგინოთ აღმზრდელი, რომელიც მკაცრად აიძულებს ბავშვებს დასხდნენ შემდგომ მეცადინეობაზე, თუ გაკვეთილს არ ვეძახით ბავშვი, მეცადინეობა, აქტივობაზე, ხო? ამას აძალებს სავით. რა თქმა უნდა, აღმზრდელს შეგვიძლია თავიდან ბოლომდე გავუგოთ, მას ხომ პროგრამა მივეცით ხელში, მას ხომ რაღაცა დავალებები აქვს, მოვალეობები აქვს, უნდა რომ რაღაცა ასწავლოს ამ ბავშვებს, უნარჩვევები განუვითაროს რაღაცა. მაგრამ ამას აკეთებს სიმკაცრით. აღზრდის და სწავლის პროცესი არ ემიჯნება ერთმანეთს, ჩვენ მაინც გავმიჯნეთ და დავინახავთ, რომ სწავლა კი გადაეცემა რაღაცნაირი, მაგრამ ძალდატანებითობაც აღიზარდა ამასთან ერთად. არც ერთი მილისეკუნდი, არც ერთი მილიწამი არ არსებობს, როცა ბავშვები არ აღიზრდებიან. მე თუ ამაზე დავფიქრდები ხოლმე, ეჭვი არ მეპარება, ძილშიც აგრძელებენ აღზრდას. ძილშიც გრძელდება მათი აღზრდა. ყველა ჩვენი სიტყვა შეიძლება გახდეს აღმზრდელობითი სურათხატი. ყველა ჩვენი ქცევა არა მხოლოდ სიტყვა ბავშვის მიმართ მიმართული, არამედ აღმზრდელი აღმზრდელს დაელაპარაკა. ბავშვმა დერეფანში დაინახა, გამგე დაელაპარაკა აღმზრდელს ან დამლა. აი ესეც კი შეიძლება გახდეს აღმზრდელობითი. კონკრეტულად რომელი მომენტი გახდება აღმზრდელობითი, რომელი არა, ეგ ზუსტად არ ვიცით, ვერ გვეცოდინება. დამოკიდებულია იმაზე, რას აღიქვავს ბავშვი ემოციურად. რაზე გაუკვირდება, რაზე აღფრთოვანდება და რა ეწყინება უცებ. ზუსტად ვერ ვიტყვით ხოლმე ამას, მაგრამ თავკონტროლი გაუწიეო ბავშვობაში, ხო გვითქვია რა? აი ეს თავკონტროლის გაწევა თავარი ინსტრუმენტია აღზრდისა, რომ ვითვალისწინებდეთ რა ვზრდით ახლად ბავშვი, რა პიროვნული ნიშან-თვისება ჩვენგან იჩვენება, რას ვანახებთ ბავშვს, ეხლა რაც შეიძლება მისთვის გახდეს აღმზრდელობითი. აჰა, ერთ მაგალითს მოვიყვან კიდევ და შემდეგ პრაქტიკული სავარჯიშო მინდა რომ გავაკეთოთ ბოლომდე, მოვასწრებთ იმედი მაქვს. მოვიდა დედა და მამა საუბარზე ჩემთან, შეძლებულები. ძალიან შეძლებულები. ისე რომ თავთავისი ბიზნესები აქვს, დედას თავისი, მამას თავისი. ის ბიზნესმენია, ის ბიზნესვუმანია. მოისმინეს საუბარი აღზრდის შესახებ, რომ თურმე სურათხატებით იზრდებიან ბავშვები და მეუნებიან ძალიან დაგვაბნიე მითხრეს რა. ჩვენ გვყავს 11 წლის ბიჭი. ჩვენ შრომის მოყვარეები ვართ.
აი მუშაობთ. პატიოსანი ბიზნესები გვაქვს და პატიოსანი შრომის მოყარეები ვართ. აღგვეზარდა ზარმაცი მცონარე. თქვენ კი გითხარით, რომ ანალოგიით იზრდებიანო. რატო აღგვეზარდა ზარმაცი და მცონარე, როცა ჩვენ შრომის მოყარეები ვართ თვითონ? მართლაც საინტერესოა. წესით 11 წლის განმავლობაში ბავშვს უნდა ენახა შრომის მოყარეობის სურათხატები, როცა მშობლები შრომის მოყარეები არიან. აი ამის დაზუსტებას შევეცადე მაშინვე და ვკითხე, აბა ამიწერეთ ერთი ჩვეულებრივი დღე. უბრალოდ ჩვეულებრივი დღე, რომელიც მეორდება თვითი დღე. ამიწერეს. დილა გამოვდივართ ჩვენი ოთახიდან, ბავშვიც გამოდის თავისი საძინებელი აქვს, ცხადია სათამაშოებით სავსე, ხო იცით? თანამედროვე შეძლებულ ოჯახში საბავშვო ოთახი კი აღარ არის, საბავშვო მაღაზიაა ხოლმე სათამაშოების ეს, გადაინაცვლებს ხოლმე. გამოდის ის, საუზმეზე ვსხდებით და ვეკითხებით ამას, რა გაკვეთილები აქვს დღეს, რა დამატებითი მეცადინეობები აქვს დღეს, ისიც რაღაცას გვეტყვის. ამის შემდეგ გვაკითხავს ჩვენი მანქანები, მამას მძღოლიანი, დედა თავისით უყვარს წასვლა, ბავშვს აკითხავს მძღოლი კიდევ მანქანით და მიყავს ცალკე სკოლაში. ამის მერე საღამოს ურეკავ ხოლმე მძღოლს, ყვება მამა რა, ბიჭის მძღოლს და ვეუნები მოიყვანე აქა და აქ რესტორანში ვსადილობთ და იქ მოყავს და იქ გემრიელი ძირითადად ძვირიან რესტორნებში სადღაც დადიან და ხშირად დავდივართ ხოლმე სამოგზაუროდ და მიყვავს ესეც ეუნება მამა. კაი კურორტებს ვარჩევთ ხოლმე და ამას ყვება მამა და უცებ გაჩერდა შუა სიტყვაში თავის ცოლს უყურებს და ეკითხება, მოიცადა, აბა როდის გუნახა ჩვენ რო ვშრომობთ? დედაც უყურებს და ესე აქნევს თავს. შრომის მოყარე მშობლები ბავშვის წინაშე თავს არ ავლენენ შრომის მოყარედ. ავლენენ რად? ფულის კარგ მხარჯველებად, სიამოვნების კარგ მძებნელებად, სხვა სიტყვებით მცონარებად და მუქთახორებად. თუმცა ასეთები არ არიან. მაგრამ დღის იმ დროს, როცა ასეთები ხდებიან, ხოლმე იმიტომ რომ სადღაც ხო უნდა დახარჯო, როცა ბევრი ფული გაქვს, არა? მაშინ არის ხოლმე ეს ბავშვი მათთან. მამა მეკითხება და აბა რა უნდა ვქნა ხოლმე? სამსახურში წავიყვანო თუ რა? მართლაც წარმოვიდგინეთ მეორე სიტუაცია, რომ 11 წლის განმავლობაში, როგორც კი ბავშვი საბავშვო ბაღის ასაკში შევიდა 4, 5, 6 წლის შეიქმნა, მამას ხშირ-ხშირად დაყავს თავის სამსახურში. ოღონდ არა მოწმეთ უბრალოდ, არამედ დაყავს როგორც დიდი მრჩეველად მაგალითად. და 6 წლის ასაკიდანვე ეკითხება, ნახე, ბიზნეს გადაწყვეტილება მაქვს მისაღები, რას მირჩევ და უყვება. ანახებს თავს, როგორ შრომობს, დილით ადრე დგება, ღამღამობით ფიქრობს ამ მომავალზე და საქმიან ურთიერთობებზე, ამას იხილავს შვილთან ერთად. 11 წლის ასაკში იქნებოდა თუ არა უფრო შრომის მოყარე, უფრო დაფიქრებული, უფრო ბიზნეს გონებით, რა ვიცი, განშვალული ეს ბიჭი და დედასაც რო იგივე ენახებინა. ცხადია, მერე ანახებდნენ როგორ ხარჯო ფული და აქაც თუ აჩვენებდნენ არა მხოლოდ ძვირფას კურორტებს, არა მხოლოდ ძვირფას რესტორნებს და ძვირფას ნივთებს, არამედ როგორ ძვირფასად ეხმარებიან სხვებს. ერთი ქართველი ბიზნესმენია ძალიან კარგი, აი ჰუმანური პედაგოგიკით დაინტერესებული როა ბოლომდე ძალიან შეძლებული, თავის უფროს ბიჭთან და მეორე ბიჭთან ერთად, რომელიც ახლა ეზრდება, დადის და ქველმოქმედებს. თავის შვილი ჩართული ყავს ამ თავის საქმეებში, მაგრამ გარდა იმისა, რომ აჩვენებს როგორ შრომობს, ასევე აჩვენებს როგორ ეხმარება სხვას. იმიტომ რომ რად გვინდა ძალიან დიდი ფული, იმაზე ბევრად მეტი, რასაც ჩვენ თავზე ვეღარ დავხარჯავთ, ხო? თუ არა, მივიღოთ საზოგადოებისგან და წავიდეთ მოვახმაროთ ისევ საზოგადოებას, ხო? აი ამ მეორე შემთხვევაში ალბათ შედგებოდა სხვანაირი აღზრდა. კიდე ერთი მაგალითი ძალიან მინდა მოვიყვანო, ერთი ჩვენი ნათესავი არის, გვეხმარებოდა ჩვენს ადგილმამულში და თავის გოგო 13 წლის გოგო ყავდა, შვილთან დაკავშირებით უნდოდა ჩემი რჩევა მიეღო და გამომყვა თბილისში რა, რომ ერთად წავიდეთო თუ შეიძლება გამოყვებიო, ეს გოგოც წამოიყვანა, გოგო უკან, მე და ეს წინ. პირველი 30 წუთი სანამ მოვდივართ, მიყვებოდა რა ზარმაცია. მოვა სკოლიდან სახლში დაწვება დივანზე. დედას არ დაეხმარება, ერთი ცოცხს არ აიღებს ხელში. წიგს არ გადაშლის საშინაო დავალებას არც კი ფიქრობს, ამას ყვებოდა 30 წუთი. რო ამოწურა თავის თავი, ახლა ვეუნები, მოდი იმასაც დაველაპარაკებით, ხო, მიდი აბა რას გეტყვის.
მივმართე იმას, რომ აბა ერთი ამიწერე მამა შენი რომ მოდის სახში რა ხდებაო. აი ეგ გამოცოცხლდა გოგო. და ყვება. მოდის სახში წვება დივანზე. ტელევიზიის პულს ხელიდან არ გაუშვებს. დედა თუ თხოვს დამეხმარე, რას ამბობ მეუნება აქეთ მიუტანე ვახშამ. ეს უცებ გაბრაზდა. იმას უყვებ, რას ლაპარაკობ, კიდე კახურად უთხრა, აღარ გამიმეორებ. რას მაშ მე სამსახურიდან რომ დაღლილი მოვიდა, აღარც უნდა დავისვენო. მართალია, სამსახურიდან მოდის დაღლილი და შრომის მოყვარია თვითონაც. არ არის ზარმაცი. მაგრამ რას ხედავს 13 წელი გოგო დღითი დღე ხედავს სიზარმაცის სურათ ხატებს. რა აღიზრდება შრომის მოყვარეობა? ერთია გქონდეს პიროვნული ნიშან-თვისება, მეორეა კიდევ შევძლოთ ისე გამოვავლინოთ, რომ ეს გახდეს აღმზრდელობითი სურათ ხატი. რა უფრო მნიშვნელოვანია ადამიანისთვის? ნასწავლობა თუ აღზრდილობა? პიროვნული აღზრდილობა განსაზღვრავს რაში გამოვიყენებ ჩემს ცოდნას. ცოდნა არ განსაზღვრავს ვიქნები თუ არა მზრუნველი. ცოდნა თავისთავად უემოციოა. ქიმიური ელემენტების ცხრილი არ არის მზრუნველი არავიზე. და თუ ის მე თავში მიდევს, ამით მზრუნველიც არ გავხდები. მაგრამ თუ მაქვს ქიმიური ელემენტების ცხრილი თავში კარგად და ეს უნარჩვევები ქიმიური ძალიან კარგად მაქვს ნასწავლი, მაგრამ პიროვნული ნიშან-თვისებები მაქვს ძალიან ცუდი ვარ ბოროტი. როგორ გამოვიყენებ ქიმიური ელემენტების ცხენს? არც ისე კარგად, ხო? ზუსტად ამაზეა ლაპარაკი. ამბობენ ძველთა ძველ დროში, როცა ბრძენი ადამიანები ადამიანებს შორის ცხოვრობდნენ და ადამიანები ბრძენებისგან სწავლობდნენ, ამბობდნენ ასეთი დრო იყოვო. აი მაშინ ეს ბრძენი ადამიანები ჯერ დარწმუნდებოდნენ, რომ პიროვნება აღზარდეს. ამის შემდეგ გაბედავდნენ და ცოდნასაც ანდობდნენ ხოლმე. თორე თუ დარწმუნდებოდნენ, რომ ჯერ აღზრდილი არ არის, არც ფიქრობდნენ, პირიქით იცოდნენ, რომ აღუზრდელს ცოდნა არ უნდა მისცე რა. იმიტომ რომ სასიკეთოდ არ გამოიყენებს არც თავისთვის და არც გარემოსთვის. აღზრდა ჰუმანური გადმოსახედიდან უმთავრესი პრიორიტეტია. ავტორიტარული გადმოსახედიდან აღზრდა პრიორიტეტია, მაგრამ ისე რა. ჩვენ რას გვასწავლიდნენ, როცა ვსწავლობდით პედაგოგიკას, ფსიქოლოგიას, რას გვეუბნებოდნენ, რომ თავარია მოსწავლემ სტანდარტი შეასრულოს. სასწავლო აღმზრდელობით დაწესებულებასაც ეძახიან სკოლას, მაგრამ და ბაღსაც, მაგრამ რას ნიშნავს კონკრეტულად აღზრდა და როგორ უნდა ჩავატაროთ ეს აღზრდა? აი ეს თითქოს ამოვარდნილი იყო აი ამ ავტორიტარული გადმოსახედიდან და დაწესებულებასაც ჩვენ საბავშვო ბაღებსაც სასწავლო აღმზრდელობითი ქვიათ. იგულისხმება, რომ აღმზრდელობითი მეორეა სასწავლოა პირველი. აი ჰუმანურ მიდგომაში შეყირავებულია აღმზრდელობით სასწავლოა ეს დაწესებულება და აღზრდა პირველია, აღზრდაზე ვფიქრობთ, აღზრდას ვგეგმავთ, აღზრდას ვიაზრებთ. აღზრდაზე ვსაუბრობთ მშობლებთან. იმიტომ რომ ჩვენ ბაღებში არა ვართ ერთადერთი აღმზრდელები და არც პირველები უნდა ვთქვათ. უკვე აღზრდილები მოდიან ჩვენთან და 3 წელი უკვე არის ის ასაკი, როცა აღზრდა პრაქტიკულად ალბათ 70%-ზე ზოგიერთი იტყვის მეტზეც უკვე შემდგარია. უკვე შემდგარია. ახლა მოდით პრაქტიკულად გავივარჯიშოთ რამდენიმე პატარა სავარჯიშოზე, მაგრამ ძირეული სავარჯიშოები ხდება ჰუმანური პედაგოგიკისთვის, რას ნიშნავს აღზრდა. მშობლებთანაც ხო გაქვთ საუბრები მშობლებთან, შეიძლება ესეც გამოიყენოთ. სავარჯიშო ნომერი 1. ავიღოთ ჩვენი ლამაზი ბლოკნოტები, რომლებიც გვაქვს. გავიხსენოთ ერთი ბავშვი, ჯობია ჩვენი იყოს ის შვილი, თუ რამდენიმე ყავს ერთ-ერთი გავიხსენოთ. ძალიან დიდიც თუ არ არის პატარა, დიდიც რო იყოს, სულ ერთია. გავიხსენოთ ჩვენი შვილი და კარგად გაიხსენეთ მისი პიროვნება და დაწერეთ ერთი პიროვნული ნიშან-თვისება, რომელიც თქვენ შვილში არ მოგწონთ. ერთი პიროვნული ნიშან-თვისება, რომელიც ჩვენ შვილში, არჩეულ შვილში არ მოგწონს. პიროვნული ნიშან-თვისებები რა არის, ეს უნდა განვარტოთ კიდევ ერთხელ თუ აღარ.
არა, ხო, ერთი პიროვნული ნიშანი. არის ვინმე, ვისაც არაფერი არ აქვს დასაწერი, ანუ თავის შვილში ყველაფერი მოწონს. არავინ არ ყოფილა ესეთი. ბატონო, ვისაც შვილი არ აყავს, ბიძაშვილი ავიღოთ, დიშვილი ავიღოთ, ძმისშვილი ავიღოთ. ბატონო, ყველაფერი თუ მოგწონს, არაფერი არ დავწეროთ. მაშინ არაფერს არ ვწერთ. მაგრამ არაფერი რა უნდა ვქნათ და არ უნდა დავწეროთ, უნდა გაგვეხარდეს. მაგრამ ვისაც გვაქვს რა არ მოგწონს ჩვენს შვილში, ერთი. ვიცი, სია გვინდა რომ გრძელი ჩამოვწეროთ, ხანდახან? მაგრამ ერთი მთავარი გამოვყოთ, აი ყველაზე რა, ერთი დავწეროთ. შევასრულეთ, ხო დავალე? ახლა აღზრდის კანონზომიერებას კიდევ ერთხელ გადავავლოთ თვალი. ბატონო, რა თქვი? კიდევ ერთხელ გადავავლოთ თვალი აღზრდის კანონზომიერებას. ანალოგიით ხდება აღზრდა. ანალოგიით. ანუ რასაც ხედავს, ის აღიზრდება. რა პიროვნულ ნიშანთვისებებს ხედავს, ის აღიზრდება, ხო? ვაშლის ხეზე მსხალი არ იზრდება. 7 მშობლების ოჯახში მეტი ალბათობით აღიზრდება 7-ვე ბავშვი. ანუ ნებისმიერ პიროვნულ ნიშანთვისებას ალბათ აქვს თავისი პირველ წყარო. დავარქვათ ამას პირველ წყარო. პირველ წყარო. ის პირველ ნიმუში, რომელიც დანახული აქვს, გაგებული აქვს და ემოციურად განცდილი აქვს ბავშვს. ეს პირველ წყარო ყოველთვის საძებნი არის, როგორც კი აღზრდაზე ვლაპარაკობთ. მით უმეტეს თუ რაღაცა არ მოგწონს აღზრდაში. პირველ წყარო. ერთ კიდევ ესეთ საუბარს გავიხსენებ, აი რა ვიცი, 100-ით და 1000-ით ალბათ ეს საუბრები მაგ თავში ბევრი ძალიან გაავს ერთმანეთს, მაგრამ ზოგიერთი ძალიან შთამბეჭდავი იყო. ერთი მამა მიყვება ესეთ რაღაცას. ჩვენ პროგრამაზე იყო ჩამოსული და სადღაც შესვენებაზე გამომეკიდა უცებ და მეუნება ესეთ რაღაცა, გაბრაზებულია თან და მეუნება. აი ახლა ამიხსენი რა. აი ეს ჩემი შვილი რქიანია რა. აი თავიდან ბოლომდე რქიანია და ესე მაჩვენებს. ანუ რქიანში გულისხმობდა რომ თავისას რო იტყვის, იმას აღარ გადავა რა არასდროს. აი ესეთი ჯიუტი რქიანია და აი ესეთი ჯიუტი და აჩვენებს და აი რა უყო ახლა აი ამ ჯიუტ რქიანს. ახლა მე ვეკითხები რომ გადავხედავ ხოლმე აღზრდის კანონზომიერებას, ჯიუტ რქიანობას რაღაცა პირველ წყარო აქვს. ალბათ, ანუ უნდა გქონდეს. და მამა პირველი, რომელმაც უკეთესად იცის თავისი შვილი და არა მე და ბუნებრივად გამიჩნდა შეკითხვა, რომ როგორ გგონია ამ ჯიუტი რქიანობის ნახვას სად შეძლებდა რა შენი შვილი, ანუ სანი. აი აქ 1-2 წუთით გაჩუმდა, უცებ აი ესე იტკიცა თავში ხელი მეთქი ახლა გაიტეხავს შუბს თქო და მეც ეგეთი არა ვარ, რომ ჯიუტი რქიანი. ბატონო? გენეტიკურია ეს ჯიუტი? არა მგონია გენეტიკური იყოს. ალბათ ბავშვმა რამდენი წლისაც იყო, 2 წელია თუ 5 წლის არის თუ 15 წლის არის, აი ამდენი წელი უკვე უყურა მამის ჯიუტ რქიანობას. უყურა რა მამის ჯიუტ რქიანობას, აითვისა ის. გადაიღო როგორც პიროვნული ნიშანთვისება. ანუ მამის ერთმა პიროვნულმა ნიშანთვისებამ მოახდინა კულტივირება ანალოგიის მიხედვით იგივე ნიშანთვისებისა. თუმცა კი ზოგიერთ ბავშვს პიროვნული ნიშანთვისებები დაბადებითაც დაჰყვებათ. კი, ოღონდ ესეც ვაღიაროთ, ეს ბევრად უფრო იშვიათობაა, ვიდრე აღზრდილი პიროვნული ნიშანთვისებები. ბევრად უფრო ხშირად აღიზრდება დაყვება რაღაცეები, მაგრამ ის რაც ბავშვებს დაყვება, ის უფრო მეტად არის შესაძლებლობები. შესაძლებლობა აღიზარდოს როგორც სიჯიუტე, ასევე შესაძლებლობა აღიზარდოს დამყოლიანობა. ეს შესაძლებლობები არის. აუცილებლად ცალკე საუბრები განვითარებაზე გვექნება და აი ამ მარცვლებზე ვისაუბრებთ, რომლებიც არიან თავის შესაძლებლობებში პრაქტიკულად უსაზღვროები. მარცვალი შესაძლებლობისა ძალიან ძლიერია. აი ძალიან ფართო აქვს შესაძლებლობები ამ მარცვლის გამოვლენისა. რა გამოვლინდება, ამას კიდევ დიმიტრი უზნაძე ლამაზად გვეუბნება, გარემოზეა დამოკიდებული. გარემო განსაზღვრავს ამ უკიდეგანო შესაძლებლობიდან რა პატარა ნაწილი გამოვლინდება.
ყოველ შემთხვევაში ამ მამამ შეიძლება სიჯულტე გენეტიკურიც არის, მაგრამ ამ მამამ უცებ ამ მოკლე საუბარში დაინახა, რომ ის აჩვენებს სიჯიუტის სურათხატებს და დაინახა არა მხოლოდ ეს, არამედ დაინახა რაქნას შემდეგ, თუ უნდა რომ არ იყოს შვილი ჯიუტი რქიანი. ბატონო? კი. ხო. არა, პირიქით, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ამ შემთხვევაში მამამ ეს დაინახა, თუმცა პირველ წყარო ნიშან-თვისებების არ არიან მხოლოდ მშობლები. აი ზუსტად ერთათა ვართ. არიან კიდევ სანამ ამ ხანაგებამდე მივართ, ვაღიაროთ, რომ დედამთილები და სიდედრებიც არიან სურათხატი. და შეგვიძლია ბევრმა ჩვენგანმა ახლა მეორე შეკითხვა იქნება ამ სავარჯიშოში ასეთი, ნეტა როგორ გგონიათ, საიდან აღიზარდა ბავშვი ის რაც არ მოგწონს ჩვენ. ბიძები, მეზობლები, ესა რა ქვია, ამის შემდეგ უკვე ამხანაგები როგორც კი ბავშვი ვიღაც გაუჩნდება, სამეგობრო უკვე 3-2 წლიდან რა ვიცი, როცა ბავშვი ურთიერთობს სხვასთან, უბრალო ურთიერთობა მეორე ბავშვთან თუნდაც სათამაშო ქვიშაში შეიძლება გახდეს ძლიერი სურათხატი და რა თქმა უნდა აკრიფოს ისიც შეიძლება. ბატონო? აუცილებლად სოციუმში იზრდებიან, ვინ თქვა აკვარიუმში გავზარდოთო? აუცილებლად ის ნახა, ეს ნახა ჩვენ ამ სავარჯიშოთი რას ვაკეთებთ? ვცდილობთ დავაზუსტოთ, საიდან მოვიდოდა ის რაც არ მოგწონს ბავშვში, ამას ვაკეთებთ, თორე არავინ არ ამბობს ჩაკეტეო გალიაშიო, არც არასდროს პირიქით. ბავშვს აუცილებლად ექნება სურათხატების მრავალფეროვანი წყაროები. კიდე დავუმატოთ ამას ისიც, რაც ძალიან მნიშვნელოვანია დღეს, მულტფილმების გმირები, კომპიუტერული თამაშების პერსონაჟები, აი კიდევ ძლიერი წყარო აღმზრდელობითი სურათხატებისა. ბავშვი, რომელიც ზის და მაშა და დათვს უყურებს, გუშინ მოვყევი ეს მაგალითი, ის მაშას ქცევებით აღიზრდება. აი იმ მომენტში, როცა უყურებს, ის მულტფილმი მისი აღმზრდელობითი მულტფილმი ხდება. და თუ მშობელი ამას არ აქცევს ყურადღებას, იმიტომ რომ თავის თავზე ხომ ჭირდებოდა დრო იმ წუთას არა, ბავშვი ხო უნდა დაეკავებინა რამით და მისცა ხელში. ის ანხორციელებს გაუცნობიერებელ აღზრდას, როცა არ აქცევს ამას ყურადღებას. ოღონდ იგივე შეიძლება გააკეთოს მშობელმა მისცეს და თავის საქმით დაკავდეს, ოღონდ გაცნობიერებული კონდეს, რომ ახლა მულტფილმი ზრდის ჩემ შვილს. და თუ მაწყობს, ძალიანაც ოკეი. აი ეს ჩვენ ვართ მომხრე გაცნობიერებული აღზრდისა. წყაროები ბევრია, აუცილებლად, აკვარიუმში არასდროს არ ჩავსვავთ. მაგრამ როცა ბავშვი ჩვენთან არის, აი იქ ხომ შეიძლება გამოვუვლინოთ ის, რაც გვინდა რომ აღიზარდოს მასში. და შეიძლება ეს გახდეს აღმზრდელობითი. თუ არ გახდა, ნებაყოფილა ასეთი. ჩვენ თავარია ვცდილობთ, ვეცადოთ. ახლა მინდა შეგეკითხოთ, ის ნიშან-თვისება, რაც ჩამოწერეთ ერთი, რაც არ მოგწონთ ბავშვი, როგორ გგონიათ, უბრალოდ დაასახელეთ, პირველ წყაროს სად არის მისი? თუ გინდათ რომ დაასახელოთ, დაასახელეთ. სახლში ვისგან? მამისგან, რა თქმა უნდა. ნაკლებს რო ლაპარაკობდეს. მამამთილისგან. აბა? ჩვენგან. კიდე ვინ დაწერა ჩემგანო? ან ჩემგანაც? ნახეთ. პირველი ნაბიჯი გაცნობიერებული აღზრდისკენ ამითი იწყება. ეს არ ნიშნავს ჩვენ ცუდები ვართ. არავითარ შემთხვევაში არ ვიფიქრობ, მე არ ვფიქრობ, შენც არ ვიფიქრობ. არც ერთი წამით არ ვიფიქროთ, რომ ჩვენ რაღაცა ან დავაკელით, ან სიცუდე მივეცით ჩვენ ბავშვს. რა თქმა უნდა, ვზრუნავთ, როგორც შეგვიძლია, ჩვენ რაც აღვგზარდეს, ავტომატურად ჩვენც ეგენი ვართ. ხანდახან მგონია, რომ ყოველ ჩვენთაგანში გაუჩერებლად, მუდმივად მეტყველებს ჩვენი ბავშვობის ემოციური მოგონებები, მშობლის სიტყვები, ბებიების სიტყვები.
მეზობლის სიტყვები, შემთხვევით ნანახი სურათ ხატები. იმდენად შემთხვევითია ეს აღზრდა, იმდენად უცებ ხდება და იმდენად ვერ იწინასწარმეტყველებ, რამ აღზარდა ბავშვი, ესეც რთულია საწინასწარმეტყველებლად, რომ აღზრდის პროცესი ძალიან რთული ხდება, კომპლექსური ხდება. ბევრი წყაროებია აღმზრდელობითი. ამ წყაროებიდან რა იქნება ყველაზე ძლიერ აღმზრდელობითი, ვერც უწინასწარმეტყველებთ, მაგრამ ის კი ყოველთვის შეგვიძლია ვაკეთოთ, რომ დავხვეწოთ ჩვენი პიროვნება ისე, რომ თუ ვინმე ჩვენთან მოხვდება, ბავშვი იქნება თუ დიდი იქნება, აი იმან კი დაინახოს ის ჩვენგან, რაც გვინდა რომ აღიზარდოს, უკვე გაცნობიერებულად ტვინით და გონებით. ერთი მამა ესეთ ამბავს მიყვება. აი ჩემი შვილი 12 წლის ბიჭია და 12 წელი მაღაზიაზე ვზრუნავო რა, ხა არ ვაკლებ არაფერს, არც ფულს ვაკლებო, ყველაფერი მაგისტვის მინდაო, სახში ხო ყველაფერი აქო, რა სათამაშო მოუნდება აქო, ბაღი ქონდა საუკეთესო, კერძო, სკოლა აქვს საუკეთესო, კერძო. ერთადერთხელ დავსაჯე 1 წლის წინო. ძალიან ცუდად მოიქცაო და ცივ შხაპში შევაგდეო რა, 1 წუთითო რა. ამის მერეო 1 წელიო ბავშვიო სულ ამას მაგონებს. შენ გახსოვს მე რას მიშვები? შენ გახსოვს მე როგორ მტანჯავ? შენ გახსოვს როგორ გძულვარ? ხო და ვეუბნები, კარგი ეს ერთხელ მოხდა 12 წლის განმავლობაში. დანარჩენი 12 წელი ის რატომ არ გახსოვს და რატომ დაგავიწყდა? რატომ არ ახსოვს? ერთი დაახსოვდა ძალიან ემოციურად. ჩვენც ემოციურად რაც ჩაგურჩა, აი ეს ჩაგურჩა. ემოცია თითქოს და აჯაჭვავს ჩვენს მეხსიერებას სამუდამოობასთან რაღაცნაირად. ანუ ის რამაც ძალიან შთაგვბეჭდა, აი რაც გაგვეხარდა, რაც ფილმი გაიხსენეთ, რომელი ფილმი გახსოვთ? ალბათ ის, რომელზეც ბოლოში თან ტიროდით და თან იცინოდით, ალბათ, ხო? ყველაზე ძლიერ ემოციას უწოდებენ ამბივალენტურია ხოლმე, ძლიერი საწინააღმდეგო ემოციები. ერთად მე ასეთი თან რო ვიცინოდი და თან რო ვტიროდი ფილმად დარჩენილი მაქვს ჩარლი ჩაპლინის ბიჭუნად რა ქვია, ფილმი. აი ეგ. სამჯერ რო ვნახე, ორჯერვე, სამჯერვე ბოლოში, აი თან ტირი ხარ, თან იცინი და თან გიხარია და თან კიდე წუხვა ვერ იგებ რა კომპლექსი გამოვიდა ემოციების, ხო? ბავშვი რო ყავს რა, პატარა ბავშვზე, მინებს ამტრევენ, ხო, მინებს ამტრევენ, სწორია, ხო. აი ეგ. სხვა ფილმი დაახსომდებოდა ასე ემოციურად, იმიტომ რეჟისორმა იცის, რომ დიალოგი კი არ არის მთავარი ფილმში, რომელსაც ჩასვავს და ჩაწერს სცენარში, არამედ ემოციაა მთავარი, რასაც ეს დიალოგი გამოიწვევს. ნებისმიერმა რეჟისორმა იცის, რეჟისორებს მეც გამივლია ბევრი რეჟისორობის და სცენარისტების კურსები და ერთ-ერთი მთავარი პრინციპი არის, ქვია ბოლო კადრი იცოდეთ, ხალხო ამას ასწავლიან რეჟისორებს. აი ბოლო კადრი უნდა იყოს აი უმშთან ბეჭდავესი და მეორე ადგილზე დგას პირველი კადრი რა. აი ეს, აი თუ გამოგივა რომ ბოლო კადრი იყოს იმდენად შთამბეჭდავი რომ იცინოდე და ტიროდე და პირველი კადრიც ამასთან მიახლოებული, ჩათვალე ფილმი უკვე всё გამოვიდა. ბოლო კადრი. ანუ ემოცია გვახსომებს. ემოცია ხდის სურათხადად. აღმზრდელობით სურათხადზე ვლაპარაკობ. თუ ბავშვმა არაემოციურად დაინახა მშობლების გამოვლენილი 100 სიკეთე, ეს არც ერთი არ გახდება სიკეთის სურათხატი. და ერთხელ თუ დაინახა სიბოროტის სურათხატი ემოციურად, მაშინ ეს გახდება აღმზრდელობითი. თუმცა მშობლები 99%-ზე არიან კეთილები და 1%-ზე ვერც ისე. მაგრამ ეს 1% დაახსოვს. ახლა შევხედოთ, რა უფრო დაახსოვდება ბავშვს, ესა რა ქვია, კეთილი საუზმე, რომელიც დედამ გაუმზადა სიკეთით თუ ერთი დასჯა, როცა მკაცრად დასაჯა. რა ხდება თურმე აღმზრდელობითი? 100 კეთილი საუზმე კი არა, ერთი დასჯა შეიძლება გახდეს. რისი სურათხატი გახდება დასჯა? სიკეთის არ გახდება ნამდვილად. გახდება დამსჯელობითობის, სხვებზე გამარჯვების, რა ვიცი, სხვებს წაართვა რაღაცა ამისი, როგორც გუშინდელ ანეკდოტში რომ მოვყევი, კუთხეში დგას ბიჭი და დედაზე ფიქრობს ცუდ რამეებს. დასაჯა. ემოციურად ფიქრობს თან ცუდ რამეებს.
ძალიან ბევრი მშობლისათვის ეს პატარა შეკითხვა თხოვნა ჩამოწერეთ რა არ მოგწონს შენ შვილში და შემდეგ გაეცი პასუხი მეორე შეკითხვას როგორ გგონია საიდან არის ეს გამხდარა მთელი გადატრიალება გონებრივი ემოციური რა ვიცი ინსაიტი გამხდარა იმისათვის რომ გადადგან ნაბიჯი გაცნობიერებული აღზრდისკენ გადავდგათ ნაბიჯი გაცნობიერებული აღზრდისკენ ახლა თუ გადავდგით ეს ნაბიჯი რა გავაკეთოთ ამის შემდეგ როგორ გავხადოთ ჩვენი აღზრდა გაცნობიერებული მეორე სავარჯიშო ესეც ძალიან ეფექტურია ბევრ მშობელთან ოღონდ ჯერ ჩვენ თავზე უნდა გავაკეთოთ არაერთხელ მე თვითონ ეს ბევრჯერ გავაკეთეთ ამ რიკოსთან ერთად და ამის შემდეგ ვიცი რომ ის შეიძლება შევთავაზოს ხვებსაც სავარჯიშო რამდენიმე საფეხურისგან შედგება პირველ საფეხურზე ისევ ავიღოთ ერთი ბავშვი თუნდაც ის რომელიც ქონდა აყვანილი ახლა და პირველად წარმოვიდგინოთ ეს ჩვენი ბავშვი 30 წლის შემდეგ დიდი დრო ავიღოთ შედარებით დიდი დრო კოსმიურ მასშტაბში 30 წელი წამის 1000-ედიც არ არის მაგრამ ავიღოთ ასეთ ჩვენთვის დიდი დრო 30 წლის შემდეგ თუ ჩვენი ბავშვი ახლა არის 10 წლის 30 წლის მერე ის იქნება 40 წლის თუ ახლა არის 15 წლის იქნება შესაბამისად 45 აი ეს წარმოვიდგინოთ რა წარმოდგენაც არის და წარმოდგენაც როგორი დრო იქნება და როგორი ტექნოლოგია და როგორი ცხოვრება 30 წლის მერე რა ვიცით ზუსტად ესევე არ იცოდნენ ჩემმა მასწავლებლებმა 30 წლის წინ რა იქნებოდა მომავალში. მეც წარმოდგენა არ მქონდა ლიფტიორად რომ მუშაობდი ერთი პერიოდი სტამბაში, როცა სტუდენტი ვიყავი და ზაფხულობით მიყვარდა მუშაობა, სტამბაში 4 სართულზე ლიფტში დავდიოდი, ჩემი მოვალეობა იყო რომ დაიბზრიალებს ეს ლიფტი, დავაჭირო ღილაკს, ავიდე იმ სართულზე, მივეხმარო ტვირთის შემოტანაში, ჩავიყვა ლიფტიორი. ეხა კითხეთ აბა ბავშვებს ლიფტიორით თანამდებობა სტამბაში. არც სტამბაა და არც ლიფტიორია. ცა ვაფშე შეიცვალა მთლიანად ეს ყველაფერი, ხო? აბა ეხლა მაშინ ეთქვა რომელიმე მასწავლებელს IT სპეციალისტობაზე გააკეთეთ ყურადღება. 79 წელს, ვერაფერს ვერ გავიგებდით რა IT რა სპეციალისტი. ახლაც ასე შეიცვლება 30 წლის მერე. ანუ ამას ნუ წარმოვიდგენთ, თქვა ამას ვამბობ რა. ამაზე ნუ დავიძაბებით, როგორღაც შეიცვლება. ჩვენ წარმოვიდგინოთ უკვე აღზრდილი პიროვნული ნიშანთვისებები, უკვე აღზრდილი პიროვნება წარმოვიდგინოთ. აი ეს არ შეიცვლება. ეს არ შეიცვლება. ეს არ შეცვლილა ბოლო 1000 წლეულების განმავლობაში და ალბათ 30 წელიწადშიც არ შეიცვლება. პიროვნება იქნება განმსაზღვრელი, პიროვნება იქნება გადაწყვეტილების მიმღები, პიროვნული ნიშანთვისებები, რწმენები, დაბეჯითებითი ცოდნები იქნება ის, რაც განსაზღვრავს ჩემ გადაწყვეტილებებს, რატო გავაკეთებ ასე და რატო არ გავაკეთებ ისე. ანუ აი პიროვნება წარმოვიდგინოთ. ოღონდ არა ზოგადად, არამედ დავაკონკრეტოთ. და როგორ დავაკონკრეტოთ? ჩამოვწეროთ 3 პიროვნული ნიშანთვისება, რომელიც დავინახეთ ჩვენ ბავშვში მომავალში, როცა უკვე 30 წლის. ვითომ ეს პიროვნული ნიშანთვისებები უკვე მასში აღზრდილია ბოლომდე. ოღონდ ჩამოვწეროთ ის, რაც გვინდა რომ იყოს. ნუ მივეჯაჭვებით იმას, როგორია რეალობა ახლა. ახლა შეიძლება ჩვენი 15 წლის ბიჭი სულ არ არის ყურადღებიანი, მაგრამ ჩვენ გვინდა მასში ყურადღებიანობის აღზრდა. აი ეს წარმოვიდგინოთ, ვითომ უკვე აღზრდილია და მაგალითად დავწეროთ ეს პირველ ადგილზე. პირველ ადგილზე დავწეროთ ის პიროვნული ნიშანთვისება, რომელიც განსაზღვრავს ყველა დანარჩენს. მეორე და მესამესაც უნდა განსაზღვრავდეს, ანუ პირველ ადგილზე იყოს არა უბრალოდ სიაში პირველი, არამედ უმთავრესი ის საფუძველი, რაც განსაზღვრავს, აი ფესვების ფესვი რა, რაც განსაზღვრავს ყველა დანარჩენს, განსაზღვრავს გადაწყვეტილებების მიღებას, განსაზღვრავს სხვა პიროვნულ თვისებებს, ანუ აი პირველ ადგილზე ეს მთავარი. მეორე და მესამე ადგილზე მეორე მთავარი, მესამე მთავარი რა. აი სულ 3 პიროვნული ნიშანთვისება, რაც ჩვენი ფანტაზიით, წარმოსახვით გვინდა რომ დავინახოთ ჩვენს ერთ აღებულ შვილში თუ ბავშვში 30 წლის მერე თუ შვილი არ ყავს დიშვილში ან ძმისშვილში. ან ბაღის აღსაზრდელი შეგვიძლია ავიღოთ ამისთვის, ისიც შეგვიძლია ავიღოთ. ვინმეს ხომ არ უნდა
ჩამოთვალოს რა თვისებები ჩამოვწერეთ. რა გვაქვს პირველ ადგილზე? მოსიყვარულე, ბატონო? შრომის მოყვარე, პასუხისმგებელი. ბატონო? კეთილი? კეთილი. სამართლიანი. მიზანდასახული, მიზანდასახულიო ვინ თქვა? შენ თქვი მიზანდასახული? ქრისტიანი, კარგი. რისკიანი. თავდაჯერებული, მიზანდასახული, დამოუკიდებელი. მოდი ეს მინდა ხა ისე დავდგა რომ დავწეროთ ხოლმე აქედან იმედი მაქვს გამოჩნდება. მოდი ავიღოთ რამდენიმე ეხლა მაგალითად მიზანდასახული იყო, ხო? ხული შრომის მოყვარე, ვიცი კეთილიც იყო, მაგრამ რამდენიმეს ვიღებ. მაგალითად შრომის მოყვარე პირველ ადგილზე ქონდა ვინმეს? შრომის მოყვარე. მოყვარე და პასუხისმგებლიანი მაგალითად. ბუდიში ხელი ხო იცით? კალიგრაფია. ვერ დამიხვეწე შალიკო კალიგრაფია. გვიანი არ არის. წარმოვიდგინოთ რომ რომელიმე მშობელმა აი ეს ნიშან-თვისებები, ეს პიროვნული მახასიათებლები ჩამოწერა თავის ბავშვისთვის. მიზანდასახული, შრომის მოყვარე, პასუხისმგებლიანი. წარმოვიდგინოთ რომ გავიდა 30 წელი და ეს პიროვნული ნიშან-თვისებები საუკეთესოდ გამოვლინდა. და ახლა უკვე ჩვენ ბავშვთან აღარ გვაქვს საქმე, ჩვენ გვაქვს უკვე ახალგაზრდა ადამიანთან, რომელიც 100%-ზე არის მიზანდასახული, აი. ხო კარგია რა? ხო კარგია. 100%-ზე არის შრომის მოყვარე და 100%-ზე არის პასუხისმგებლიანი. და ის არის მძარცველთა ბანდის ხელმძღვანელი. ის ახლა არის ბანკის წინ, რომელიც აი ახლა უნდა გაძარცვა. ხო იცი, ფილმი წარმოიდგინეთ რა, დასაწყისი ფილმის. დააკვირდით ერთხელაც. მიზანდასახულობა 100%-ზეა. ამ მიზნისკენ, ბანკის გაძარცვისკენ, ისინი მიდიან უკვე ბოლო 10 წელია. იცით რამდენი ივარჯიშეს რეჟისორმა ეს ფილმის შესავალშივე დაგვანახა, როგორ ისინი დარბიან, ყინულში ხტებიან, სქემები შეადგინეს, რა ჭკვიანები არიან, იცით და რა შრომის მოყვარეები არიან, იცით? დილიდან ღამემდე მუშაობენ, 5 საათზე დგებიან. 8 საათიანი სამუშაო დღე არ აქვთ 16 საათიანი სამუშაო დღე. ნახეთ, და რო იძინებენ, მაშინაც აგრძელებენ მუშაობას და ფიქრს და სქემებზე. ისეთი მიზანდასახულობა აქვს და იცი რა პასუხისმგებლობა აქვს ერთმანეთის წინაშე. აი რო დაიფიცეს 10 წლის წინ ჩვენ ამას ვიზამთ, აი ამ პასუხისმგებლობით არიან ბოლომდე გამსჭვალულები და ახლა ეს ჩვენი აღზრდილი ბავშვი უკვე მოზარდი, ჩვენ აღუზარდეთ ეს ყველა პიროვნული ნიშან-თვისებები, როგორც კი მისცემს სიგნალს, ისინი შეცვივდებიან და გაიტანენ ბანკს. გაინტერესებთ ფილმის გაგრძელება? ეს არ მოხდება, რა თქმა უნდა, არავითარ შემთხვევაში, მაგრამ ჩვენი დაგეგმილი აღზრდა ამას არ ეწინააღმდეგება არანაირად. მიზანდასახულობა არასდროს არ გულისხმობს, კი მაგრამ და რის შედეგად ავარჩევ მე მიზანს. მიზანდასახულობა გულისხმობს მექანიკურად მიზნისკენ დაბეჯითებით სიარულს და არ გულისხმობს რატომ ავარჩიე მე მიზანი, რატომ ავარჩიე მე მიზნად ბანკის გაძარცვა და არ ავარჩიე მიზნად აღმშენებლობა. აი მოდი პირველ ადგილზე გადავხედოთ სიას თუ შეიძლება და პირველ ადგილზე მოდი იყოს ის პიროვნული ნიშან-თვისება, რომელიც განსაზღვრავს იმას თუ რატომ ავარჩევ მე ამ მიზანს და რატომ ვიტყვი მე უარს სხვა მიმაზე. ბატონო? კი ბატონო, ჰუმანურობა ავარჩიეთ, ალბათ ჰუმანურობა ყველაფერში უზრუნველყოფს იმას, რომ არ მოხდება ის დასაწყისი ფილმისა, რაც მე აღწერე. ბატონო? ალბათ სიკეთეც მოხდება. ეხლა ნახეთ. ეხლა გავაგრძელოთ. ეს იყო
პირველი საფეხური. წარმოვისახეთ, უпростоრად ჯერ წარმოვიდგინეთ და ჩამოვწერეთ ეს სია. მეორე საფეხურზე ვიაზრებთ და გადავხედავთ ამ სიას. თითოეულ ნიშან-თვისებას ვაკვირდებით და განვსაზღვრავთ. განვსაზღვრავთ ჩვენთვის. როგორც ფსიქოლოგები ხო ვართ აქ არა? ფსიქოლოგები აქვთ ესეთი ცნება ოპერაციული განსაზღვრება ქვია. აი როცა გვინდა რამე განსაზღვროთ, მაგალითად რა არის სიკეთე, ხო და არის საზღვრება რა, სიკეთე ასე ადვილად, ხო? ვიტყვით რომ მოდი ოპერაციული განსაზღვრება გვექნება ჩვენ, აი ამ ჩვენი ნაშრომისთვის, ამ ჩვენი თათბირისთვის, ამ ჩვენი კონფერენციისთვის, მოდი ეს იყოს ახლა ჩვენი სიკეთე რა და ასე განსაზღვრება. აი ასე ოპერაციონალისტურად ჩვენთვის გასაგებად, ჩვენი აღზრდისათვის თითოეული ნიშან-თვისება უნდა განვსაზღვროთ, რაც შეიძლება მარტივად, გასაგებად, ისე რომ შემთხვევითი ადამიანი რო გკითხავს რა არის შენთვის სიკეთე, აი ამ ისე უნდა ავუხსნათ 10 წამში, 20 წამში, რომ იმან ეგრევე გაიგოს, აჰა, გავიგე შენთვის სიკეთე ეს ყოფილა. ჩემთვის შეიძლება სხვა რამე იყოს, მაგრამ შენთვის გავიგე რაც ყოფილა. აი ესე გასაგებად უნდა განვსაზღვროთ რთული პიროვნული თვისებები, როგორიც არის სიკეთე, ზრუნვა, ყურადღებიანობა, სიყვარული, ძნელი განსარწმენა შეიძლება ვიღაცამ პირველ ადგილზე დაწეროს, მე თუ შევადგენდი ასეთ სიას ბავშვისთვის პირველ ადგილზე, რა თქმა უნდა დავწერდი გულწრფელ რწმენას, ალბათ. ქრისტიანობა შეიძლება იყოს, თუ ვიღაცა სხვა კონფესიისთვის შეიძლება რაღაცა სხვა კონფესია იყოს, მაგრამ თუ ეს რწმენა გულწრფელია, ალბათ ის ცნებები, რაც ამ რწმენას მოყვება, არ მომცემს უფლებას, რომ გავძარცვო, დავანგრიო, მოუკლა, ავაფეთქო, ხო? პირიქით მიმითითებს სხვა რაღაც. ანუ ესე უნდა განსაზღვროთ. რწმენას თუ ჩავწერ, ისიც განსასაზღვრი გვექნება. მაგრამ ჯერ სიკეთე, სიყვარული ან ნებისმიერი სხვა ცნება როგორ განსაზღვროთ მარტივად. შეიძლება მარტივი განსაზღვრებებიც ვნახოთ აქ. პირველი კითხვა, რაზეც პასუხი უნდა გავცეთ ნებისმიერი პიროვნული თვისებების განსაზღვრისას არის ასეთი. ეს თვისება უპირობოა თუ პირობითი ჩვენთვის. მაგალითად სიკეთე. ჯერ უნდა ვთქვათ, სიკეთე ჩვენ გვინდა რომ აღზარდოთ პირობითი თუ უპირობო. რა განსხვავებაა პირობითი და უპირობო სიკეთეს შორის? თქვათ, ორივე სიკეთეა. მაგრამ პირობითი სიკეთე არის ასეთი, მე ვარ კეთილი შერჩევითად. აი ხა ჩემს სახში არა, ეს არის სიკეთე. მე კეთილი ვიქნები ცოლზე, შვილზე, შვილიშვილზე, შალვასთან ძალიან კეთილი ვიქნები, ცხადია, ოჯახის წევრებია, ნათესავებზეც კეთილი ვიქნები, კარგი, ახლა შორეულს ნათესავებზე ყვავიჩხიკვის მამი და რაღაც უნდა ვიყო კეთილი, მაგალითად. ქუჩაში შემხვედრზეც რა არ არის აუცილებელი, ახლა ყველასთან კეთილი ვერ იქნები, კიდე გავიხსენებ ამ ფრაზას, ხო? ანუ სიკეთე შეიძლება იყოს ასეთი შერჩევითი, პირობითი უწოდოთ, შერჩევითი სიკეთე და ესეც სიკეთეა აუცილებლად, ხო? კეთილი ვარ, ოღონდ შერჩევითად კეთილი ვარ. ახლა ქუჩის ძაღლთან კეთილი რატომ უნდა ვიყო, ხო? რა ვალდებულება მაქვს ქუჩის ძაღლის მიმართ? არა მაქვს ვალდებულება, ამიტომ თუ კვდება, გულგრილად ჩავივლივ, თქვათ. ანუ შერჩევითობა სიკეთის. არ ვამბობ ეს ცუდი სიკეთეა და უპირობო სიკეთე კიდე კარგი სიკეთეა. უბრალოდ ისიც სიკეთეა, ესეც სიკეთეა და როცა აღზრდაზე გვაქვს ლაპარაკი, და თუ პირველ ადგილზე სიკეთე მიწერია, უნდა პირველ რიგში ამ კითხვას გავსე პასუხი. ეს არის უპირობო სიკეთე, რომელიც მინდა რომ აღზარდო, თუ ეს არის პირობითი სიკეთე. ხო? ამისი წაშლი. ალბათ ეს იქნება მაგის წასაშლელი. ხო? ანუ მიზანდასახულობა მოდი არ იყოს და რა დავწეროთ პირველ ადგილზე? აბა რას მეტყოდით მაგ? კეთილშობილი. დავტოვოთ ჰუმანურობა. ჰუმანურობა დავტოვოთ. ვითომ დავწერე? მაინც უშნოდ ვწერე. ან მაგალითად ცოტა უფრო მარტივი ვთქვათ ჰუმანურობაში შევიყვანოთ. მაგალითად სიყვარული აქვს, ხო? სიყვარული. აი აქ საზღვრავთ. ეს სიყვარული პირობითია თუ უპირობო? სიყვარული მზრუნველი, კეთილი, გულისხმიერი
ყველა ეს ნიშან-თვისება შეიძლება იყოს პირობითი, ასევე გაღიზიანებადობა, ასევე ბოროტება, ასევე გულღრძო, ესეც შეიძლება იყოს უპირობო ან პირობითი. გულღრძო შეიძლება იყოს გულღრძო უცხოების მიმართ და თავისიანების არა, ან გულღრძო არა ბოლომდე და ყველასთან ეგეთი არა. პრეტენზიული ბუნება ესეც, პრეტენზიულობა შეიძლება იყოს შერჩევითი, მაგალითად მარტო ცოლზე ვარ პრეტენზიული, თორე დარჩენი ქალები ვარ. ამას დავინახავ პრეტენზიული. ქმარზე შეიძლება პრეტენზიული. თქვენ არა ხო? არა. არანაირად. ხო. ანუ აი ეს. სიყვარული პირობითი ეს რატო გჭირდება ეს განსაზღვრება? იმიტომ რომ შემდეგ უნდა ხო ვაჩვენოთ ჩვენ სიყვარული რო გვინდა აღვზარდოთ, შემდეგ ეტაპზე ვგრძნობთ რომ უნდა დავგეგმოთ როგორ ვაჩვენოთ ხო სიყვარული. ჩვენი სიყვარულის გამოვლინება და ესეც ჩვენი გამოვლინება ან პირობითი იქნება, ან უპირობო იქნება რა. ამიტომ საზღვრავთ რა პირველ რიგში. ამის შემდეგ თავარია ეს დეტალი მნიშვნელოვანი დეტალი გავითვალისწინოთ და ამის შემდეგ კიდევ ასევე მოკლედ, ცხადად, არაორალზროვნად ჩამოვწეროთ თვისებები სიყვარულს. რას ნიშნავს ჩვენთვის ეს სიყვარული? ოღონდ მოკლე უნდა იყოს, აი ერთი წინადადება სასურველია რა, მეტი რო არ იყოს. ისიც დიდი წინადადება რო არ იყოს რა. აი ეს იყო. მაგალითად, თუ პირველ ადგილზე იქნებოდა რწმენა, თქვათ, მე თუ დავწერდი რწმენას, ბატონო ხო, თუ დავწერდი ბატონო ღვთისმსიყვარული, ხო? ხო, აი მე თუ დავწერდი რწმენას, მაგალითად, ავიღებდი და ასე განსაზღვრავდი რწმენას, მარტივი იქნებოდა ჩემთვის და გასაგები. ანუ გულწრფელ რწმენაზეა ლაპარაკი. გულწრფელი რწმენა ალბათ შედგება სამი დაბეჯითებითი რწმენი, რო ვიცი რა ზუსტად. პირველი რომ ყველაფერი არის ღმერთისგან, რაც ჩემ გარშემო ხდება. აი ამისი თუ მჯერა გულით, მაშინ ეს პირველი ნაბიჯი ყოფილა აი ამ გულწრფელი რწმენის. მეორე, ყველაფერი რაც ჩემ გარშემო არის, არა მხოლოდ ღმერთისგან, არამედ სასიკეთოთვე არის, ასევე. ეს მეორე ნაწილი შეიძლება იყოს გულწრფელი რწმენა. და მესამე ნაწილი შეიძლება იყოს რომ პირველი ორი ხო და მესამე კიდე არის ყველაფერი სიყვარულით. ანუ თუ მე მჯერა, რომ ყველაფერი რაც ჩემ გარშემო ხდება არის ღმერთისგან, არის საკეთილდღეოდ, სხეულის საკეთილდღეოდ ყოველთვის ვერ იქნება, იმიტომ რომ სხეული გაფუჭდება მატერიალურად, მაგრამ სულის საკეთილდღეოდ არის ნამდვილად და მესამე არის სიყვარულით. აი თუ დაბეჯითებით მჯერა ამისი, მაშინ ალბათ გულწრფელი რწმენა მქონია მე. აი შეიძლება ასე განსაზღვრო. ამ განსაზღვრებიდან გამომდინარე, როცა ასე განსაზღვრავთ ჩვენს მთავარ ნიშან-თვისებებს, უნდა გადავიდეთ მეორე საფეხურზე, სავარჯიშოსი. ახლა უნდა ავიღოთ და დავუწეროთ ჩვენ თავს ნიშანი. მაგალითად, 1-დან 10-მდე. ხო, 10-ითი არის. 1-დან 10-მდე. რამდენად მაქვს მე თვითონ ეს ნიშან-თვისება? აი ასე დეტალურად განსაზღვრული, როგორც განსაზღვრე აქვს. რამდენად ვატარებ მე ამ ნიშან-თვისებას ჩემს თავში. ახლა თუ რწმენაზე იქნა, ასიკეთეზე თუ იქნებოდა ლაპარაკი, თუ დაუწერ ჩემ თავს 10-იანს, მაგალითად ეს ნიშნავს, რომ უნდა გაჩვენოთ ფრთები ანგელოზის. თუ დაუწერ ჩემ თავს 0-იანს, ეს ნიშნავს, რომ სიკეთის ნასახი არ გამაჩნია საერთოდ. დანარჩენი ყველაფერი რაღაცა შუალედში. აი ეს ნიშანი ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილია, საკუთარი თავის შეფასება. ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილია აი ამ სავარჯიშოში და გაცნობიერებული აღზრდისა. ისევ ტოლსტოის გავიხსენებ. აღზრდა ბავშვებისა საკუთარი თავის აღზრდაშია. საკუთარი თავი რომ აღზარდო, ჯერ უნდა ვიცოდე, საით აღზარდო, ხო? აი ეს სია ამ სამი ნიშან-თვისებისა არის როგორც ჩვენი, აი როგორ უკეთესად ვთქვა, მანქანით ხო დადიხართ გოგოებო? ნავიგატორს ხორთავთ ხოლმე ხანდახან, როცა არის საწახვილი. აი ნავიგატორია, საბოლოო მიზანია. თუ ჩვენ ეს ნიშან-თვისებები არა გვაქვს ასე მკვეთრად გააზრებული და ჩამოწერილი, დაახლოებით ეს იცით რას გავს, მაგალითად ჩვენ რო შევთანხმდეთ. მოდით აბა დღეს თეატრში წავიდეთ.
კარგია, შევთანხმდით, მივდივართ თეატრში, გამოგივლით 7 საათზე. მაგრამ ჩვენ არ ვაზუსტებთ, რა თეატრში მივდივართ, რა სპექტაკლზე მივდივართ, რომელი თეატრია, კომედია, ტრაგედია, ვინ გამოდის, ვინ არ გამოდის და წარმოიდგინეთ, მე გამოგიარეთ და მივდივართ თეატრში და აგერ ვდგევართ ქუჩაში. ახლა საით გავუხვიოთ, მარცხნივ თუ მარჯვნივ? რომელ თეატრში მოვხვდებით? თუ ესე ვიბოდიალებთ, რომელიღაც თეატრს წავაწყდებით სადღაც, ხო? მაგრამ ეს სულ არ იქნება ის, შეიძლება რაც გვინდოდა. აი, ასევე ჩვენ გვჭირდება გაცნობიერებული პუნქტი, სად მივდივართ აღზრდაში და ამიტომ ვადგენთ ამ სიას. ამის შემდეგ, როცა შევადგინეთ ეს სია, ანუ მეორე ნაბიჯი არის ვაფასებთ საკუთარ თავს. ესეც გაცნობიერებული აღზრდის მნიშვნელოვანი ნაწილია. რატომ ვაფასებთ? იმიტომ რომ ხო გავიგეთ კანონზომიერება აღზრდის, ხო მე რომ აღზარდო, მაგალითად, სიკეთე, თუ მე თვითონ არ მაქვს ეს სიკეთე შიგნით, მაშინ უნდა ვაღიარო რომ ვერც აღზრდი. ან უფრო ზუსტად რო ვთქვათ, რა დონეზეც მაქვს ეს სიკეთე, აი მაგ დონეზე ალბათ შევძლებ რომ ვაჩვენო. ჩვენება კიდევ მესამე საფეხური იქნება ამ სავარჯიშოში, მაგრამ ჯერ საკუთარი თავის შეფასება. აი ესე ვაფასებთ ჩვენს თავს. ვაფასებთ, ვუწერთ ნიშანს. ჰუმანურობა გქონდა პირველ ადგილზე. როგორც განგვისაზღვრია ჰუმანურობა, ვუწერთ ჩვენს თავს ნიშანს ჰუმანურობაში. სიყვარული გქონია პირველ ადგილზე, სიყვარულს უწერთ. მიზანმიმართულობა გქონია, მიზანმიმართულობა, შრომის მოყვარეობა, ანუ რა თვისებებით სამი მთავარი ჩამოვწერეთ, სამივეში ვუწერთ ჩვენს თავს ნიშანს. თუ შემთხვევით ამ სავარჯიშოს აკეთებენ დედა და მამა ერთად და რა თქმა უნდა ჯობია დედა და მამა ერთ ცნობიერებით აღზრდიდეს საკუთარ ბავშვებს. მაშინ ამაზე უნდა შეთანხმდნენ, ალბათ ჯობია შეთანხმდნენ, თუმცა არ არის აუცილებელი ყოველთვის შეთანხმება. დედისთვის შეიძლება ერთი იყოს პირველ ადგილზე, მამისთვის მეორე, უბრალოდ იცოდნენ ერთმანეთის პირველი ადგილები და ასევე საკუთარი თავის შეფასებებიც. ახლა ათოსანი ვინ გამოვიდა, ხელი აცით. და ერთოსნები ვინ გამოვიდა, ხუთზე ნაკლები ვის გამოუვიდა ერთი. ხუთზე ნაკლები ვის გამოუვიდათ, აციეთ. შვიდოსნები ვართ? თუ თვლი რომ ნიშანი არ უნდა დაუწერო. მომისმინეთ. აქ მე ვთვლი ვინ რა უნდა გააკეთოს. აქ ჰუმანურობა დამთავრდა. დაუწერე საკუთარ თავს ნიშანი ამ ერთხელ. სხვას არ უწერთ ნიშანს, ჩვენ თავს უწერთ ნიშანს. ეს დაახლოებით იცი რაც გავს, აი ნუ სპორტსმენი რომელიც ვარჯიშობს სირბილში, ხო უნდა ჩართოს წამზომი რომ დაინახოს რამდენზე გაირბინა რა, ეს დისტანცია რომ მე რო ივარჯიშებს კიდე ერთხელ შეამოწმოს. ანუ სტარტისთვის არის საჭირო რომ ჩვენ ჩვენი თავი შევაფასოთ რა, შევაფასოთ. თუ ძალიან გინდა არ დაუწერო კარგი. კარგი. მოკლედ შევაფასეთ ჩვენი თავი. თუ კი ნიშნები გვაქვს 5-ზე ნაკლები, საშუალოზე ნაკლები, მაშინ დასკვნად შეგვიძლია გამოვიტანოთ, რომ სასურველია ჯერ ჩვენს თავში ავამაღლოთ ის პიროვნული ნიშან-თვისება, რაც გვინდა რომ დავინახოთ ჩვენს ბავშვში. სხვა შემთხვევაში ჩვენ იძულებული ვიქნებით პიროვნული ნიშან-თვისება ვასწავლოთ. ჩვენ არა გვაქვს პიროვნებაში, მაგრამ გვაქვს ცოდნა თუ როგორი უნდა იყოს ეს. გადავალთ სწავლაზე. გადავალთ სწავლაზე. შეიძლება რა თქმა უნდა ვასწავლოთ, მაგრამ თუ მე მაქვს სიმკაცრე გულში და მინდა აღზარდო ლმობიერება, მაშინ ლმობიერებას ვამეცადინებ სიმკაცრით. და გამომივა სიმკაცრის სურათხატები. აი ეს არის აღზრდა. ერთად მიდის სწავლის და აღზრდის პროცესი ერთად არის აუცილებლად სულ ერთდროულად ვერ მოგლიჯავ ერთს მეორესგან ისევე როგორც ადამიანი არ არის ნახევარსფერო ტვინის და მარჯვენა არ არის ორივე ნახევარსფერო ერთად არის ადამიანში მაგრამ იმისთვის რომ გავიაზროთ ადამიანის ბუნება ან ფიზიოლოგია ხო რას იზამენ ხო ბიოლოგები დაიწყებენ კვლევას მარცხენა ნახევარსფერო რისთვის აგებს პასუხს მარჯვენა ნახევარსფერო რას აკონტროლებს და ამითი უკეთ იგებენ ადამიანს თუმცა ისინი არ იგლიჯება ერთმანეთისაგან რა ცალ-ცალკე არ არის უწერთ ჩვენს თავს ნიშანს ეს არის მეორე საფეხური სავარჯიშოში აი მესამე საფეხური ყველაზე რთულია ახლა უნდა გავიხსენოთ
უნდა გავიხსენოთ ბოლო მაგალითად 1 წლის განმავლობაში როდის დაინახა ჩვენმა ბავშვმა ჩვენგან სურათ ხატი იმ პიროვნული ნიშანთვისებისა, რომელიც გვაქვს პირველ ადგილზე. აი ეს ძალიან რთული მოსაფიქრებელი, გასააზრებელი და ძირითადად თითქმის იშვიათად ვინმეს ხარტად ამბობს ხოლმე ამას, ვინც უკვე არ არის გაწრთობილი, გაცნობიერებულ აღზრდაში. ახლა თუ გაწრთობილი ვართ გაცნობიერებულ აღზრდაში, ეგრევე მოვყვებით. მინდოდა აღმეზარდა კეთილშობილება და ზუსტადაც გუშინ წინ ვაჩვენი, აგერ მოგიყვები როგორ ვაჩვენი, ხო? გაცნობიერებული მაგ და ვიცი, გეგმა მაგ. ისევ და ისევ თეატრში მივდივარ, სად მივდივარ? რუსთაველის თეატრში მივდივარ, როდის მივდივარ? ზეგსაღამოს მივდივარ, რაზე მივდივარ, მშვენივრად ვიცი, გაცნობიერებული მაქვს, სად მივდივარ, როგორ მივდივარ და არ მაქვს ბუნდოვანება, რომელ თეატრში მივდივარ, რაღაც თეატრში მინდა მოვხვდე, ეგრე არა ვარ, ხო? ანუ აი ეს, რა ვაჩვენე, როგორ ვაჩვენე, როგორ მქონდა ეს, ის კი არა გეგმაში. გეგმაშიც აქ თლათ ვერ გვექნება. შეიძლება გქონდეს გეგმაში, მაგრამ სურათ ხატი შემთხვევით ჩნდება ხოლმე. აი შემთხვევითობა აქვს, ცხოვრებისეულობა სჩვევია. მივდივართ ბავშვთან ერთად და ცხოვრებისეულად უცებ რაღაცა მომენტი ხდება, რაღაცა ხდება და ახლა უნდა ან სიკეთე აი ვიღაცა მივდივართ და ვიღაცას წაუცდა ფეხი და დავარდა, ხო გვერდზე. ჩვენ კიდე მივსეირნოთ ბავშვს. ახლა უცებ ან მივდივართ მისაშველებლად, ან ვამბობთ ეგ ჩვენი საქმე არ არის, სასწრაფოს ვიღაც გამოუძახებს, ხო? აი თუ მივდივარ და ვეშველები, ეს ერთი სურათ ხატია აღმზრდელობითი, თუ კიდევ არა, მაშინ მეორე სურათ ხატია აღმზრდელობითი. ბავშვმა ეს შეიძლება ან აღიქვას ემოციურად, ან არა, მაგრამ ჩვენ ამას არ ვეჯაჭვებით, ის რაც აღიქვავს ემოციურად. ჩვენ ამას ვაჩვენებთ. ანუ ეს აბა რა გინდა? მანდვა, ხო, ვიცი, ხო. თუ რამე გინდა თქვა, არ მოგერიდოს. ანუ აი ეს მესამე ნაწილი გულისხმობს იმას, როგორ ვაჩვენეთ. მაგალითად, თუ გავიხსენებდით ჩვენი კახელი მეგობარის ნიმუშს, მან რომ მომავალში აჩვენოს შრომის მოყარეობის ნიმუში თავის ბავშვს, ეს არ ნიშნავს წაათრიოს ყურით და ამუშაოს ატმის ბაღში, ხო? არავითარ შემთხვევაში დაჯდეს მაგალითად და გულისხმიერად მოუყვეს თავის ცხოვრების შესახებ მაგალითად. ხანდახან თხოვოს კიდევაც, აი მთელი დღე აქ ვმუშაობთ და მოდი არ დაიზარო რა, ერთი სადილით ჩამოგვიტანე მაგალითად. სიამოვნებით ჩაუტანს ახლა მზრუნველი გოგო, რატო არ ჩაუტანს, ხო? სადილს მინდორში ან ვენახში მამამის, მაგრამ ჩაიტანს და იქვე დაინახავს ამათ შრომას. შეიძლება გახდეს ეს სურათ ხატი, ხო? ბოლოს და ბოლოს რაც გინდა დაღლილი მოდიოდეს მამა სახლში, თუ მას ბუნებაში აქვს გამჯდარი, თუ მისი პიროვნული ნიშანთვისება ზრუნვა ცოლზე მაგალითად, არ წამოწვება მაინც და შეეკითხება მაინც, ხო? რა დაგეხმარო, მიუხედავად იმისა, რომ დაღლილი ვარ. მშობლებს ძალიან მაგრად შეუძლიათ აჩვენონ ეს სურათ ხატები, როცა დედა ელაპარაკება მამაზე და მამა იქ არ არის. და როცა მამა ელაპარაკება დედაზე და დედა იქ არ არის. წარმოიდგინეთ ერთი ვარიანტი. დედა სულ ჯაჯღანებს და შვილთან, როცა მამა არ არის, აკრიტიკებს მამას სულ. ისევ ვერ მოიქცა წესიერად, ისევ ნახე რა გაგვიკეთა, ისევ ნახე რა ქნა. თითქოს და უყვარს, მაგრამ აი ესეთი პრეტენზიული ბუნება აქვს. იგივე საკეთებს მამა დედის მიმართ. რა გაიზრდება ბავშვი? იგივე ბუნება ალბათ. იგივე კრიტიკობა. ახლა წარმოვიდგინოთ, რომ პირიქით დედა სულ აქებს მამას ბავშვთან. სულ ადიდებს, სულ მადლობას გამოხატავს და მამა იქ არ არის. მამა აკეთებს იგივეს. ხო ცხადია, რომ პიროვნება სხვანაირად ყალიბდება. ხო აშკარა, ჩვენი შეკითხვა ის კი არ არის რა უნდა აღზარდოთ. ჩვენი შეკითხვა არის რა არის მექანიზმი აღზრდის. ხოლო ის თუ რა უნდა აღზარდონ, მშობლებზეა, მოდით თქვენ არჩიეთ რა აღზარდოთ. მოდით თქვენ არჩიეთ რა აღზარდოთ საკუთარ შვილებში, საკუთარი ბაღის აღსაზრდელებში, საკუთარ აღმზრდელებში, არა მარტო ჩვენ ბავშვების აღზრდით ვართ დაკავებული, ჩვენ ერთმანეთის აღზრდითაც ვართ დაკავებული. გუში რო სუხომლინსკის ვიხსენებდით, რასაკეთებს, დგას ყოველდილას კართან და აძლევს აღმზრდელობით სურათ ხატს თითოეულ მასწავლებელს და მოსწავლეს, რომელიც შედის კლასში. აჩვენებს თავის პიროვნებას.
ჩვენ ამ აღზრდით სულ ვართ დაკავებული და ან გვექნება ეს აღზრდა გაცნობიერებული, ან გვექნება ასე გაუცნობიერებელი, რაღაცა მოხდა. აუფეთქდი რა ვქნა. გაგიგიათ ეგეთი ფრაზა? გამომიყვანს ერთი დედა მოვიდა და ასეთ შეკითხვას მისცა. მასწავლეთ პირდაპირ მეუნება ესე. მასწავლეთ თუ შეიძლება როგორ არ გავცოფდე ამ ჩემ ბავშვებზე, როცა მაცოფებენ. შეკითხვა ესეთი. მაცოფებენ, როგორ არ უნდა გავცოფდე. მართლაც და თუ გაცოფებენ, რაღა დაგრჩენია, უნდა გაცოფდე. ოღონდ თუ იაზრებ აღზრდის მომავალს, რას ზრდი, გინდა რომ გამცოფებელი ბავშვები აღზრდა, გაცოფებადი თუ რაღაც. თუ კი გინდა, ხო, ცოფიანი ბავშვების აღზრდა თუ გინდა, მაშინ საუკეთესო გზაზე ხარ დამდგარი. შალვამ გუშინ შეგვეკითხა, გაღიზიანება გააქვთო, ხო კითხე, ბევრჯერ კითხა. არ მინახია, აი არასდროს არ მინახია, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრჯერ აი ეს სავარჯიშო ასე მოკლედ არა, ახლა ჯერ მოკლედ მოგიყევით ეს სავარჯიშო, თორე ეს არის რამდენიმე საათიანი რა, გადაბმულად რა, პატარა ჯგუფშიც კი. აი ასეთი სავარჯიშოები ბევრჯერ მინახია მშობლებისგან და არც ერთხელ არ მინახია პირველ ადგილზე ვინმეს დაეწეროს. მინდა აღზარდო გაღიზიანებადი შვილი. აი რომ ადეკვატურად ღიზიანდებოდეს ეს მაგალითად. რომ იცოდეს ვიზე გაცოფდეს, ვიზე არ გაცოფდეს. გაზ ჩემზე არა რა თქმა უნდა, მაგრამ სხვებზე საჭიროა კი. არავის არ ჩაუწერია პირველ ადგილზე ეს, მაგრამ შეკითხვაზე შეგიძლია გაიხსენო ბოლოს როდის გაღიზიანდი ბავშვს და ყველა მაშინვე ხარტად ამოს. კი. მახსოვს. გამოდის რომ ჩვენ ხანდახან შეიძლება აღვზარდოთ ის პიროვნული ნიშან-თვისება, რაც არ გვინდა რომ იყოს აღზრდილი. მაგრამ არ შეგვიძლია არ გამოვავლინოთ. გამოვავლინეთ და უკვე იზრდება ის. უკვე აღიზარდა, უკვე ვაჩვენეთ სურათხატი, უკვე ნიმუში მივეცით. ბაღებზე ახლა, აღზრდა ბაღებში. ამაზე გავაგრძელებთ კიდევ საუბარს. ბაღში თუ ჰუმანურია ბაღი, აღზრდა იქ უფრო მთავარია. ვიდრე სწავლა, არა უშავს. ჰუმანურობა რო თქვი, იმიტომ გიყურებ ეს. თუ ავტორიტარულია ბაღი, იქ ჰუმანურობა შეიძლება ვაღიაროთ, მაგრამ მეორე ხარისხოვანია. მთავარია წერა-კითხვა, როგორმე მაგას ჩაო, თუ რა ვიცი, თუ რაც სჭირდება რა ბაღში. სკოლის ჩვევები მაგალითად როგორმე ჩაუტენოთ, რომ იქ ნორმალურად იჯდეს სკოლაში რომ მივა რა, როგორმე ამას მივახციოთ, თორე აღზრდა ეგ არ არის პრიორიტეტული და მთავარი. მაგრამ როგორც კი ვაღიარებთ, რომ გვინდა პრინციპში ჰუმანური ბაღის რელსებზე გადავიდეთ და აღზრდა მაშინ მთავარი გახდეს ჩვენთვის, მაშინვე ნათელი ხდება, რომ როგორ უნდა აღვზარდოთ ჩვენი ნიმუშებით. ჩვენ უნდა გავხდეთ იმ ეტალონის მაჩვენებელი, რაც გვინდა რომ დავინახოთ როგორც პიროვნება. ბავშვი იქნება საბავშვო ბაღისა, თუ აღზრდელებში იქნება, იმათაც უნდა ვაჩვენოთ. გუშინ ხო ვლაპარაკობდით, მენეჯერის კოპირებას ახდენენ თანამშრომლები, ხო? ანუ კოპირება გადავდოთ გვერდზე, იზრდებიან, ისინიც აღიზრდებიან ჩვენი პიროვნული, გამოვლენილი პიროვნული ნიშან-თვისებების შესაბამისად და ანალოგიით. ანუ გამოდის, რომ აღმზრდელი ჰუმანური გადმოსახედიდან, აღმზრდელი კი არა, გამგე ჰუმანური ბაღის, ჰუმანური გადმოსახედიდან ხდება პიროვნული ნიშან-თვისებების განმსაზღვრელი ასობით და ათასობით ადამიანში. ამხელა პასუხისმგებლობაა. თან რა ლამაზი პასუხისმგებლობაა, ნახე? ამისთვის ზედმეტი შრომა არ გჭირდება. ამისთვის გჭირდება უფრო გაღიმებულები ვიყოთ ვიდრე მოღუშულები, მაგრამ გარეგნულად გაღიმებულს რა ხა ეგეთი აზრი არა აქვს, ხო? ეგეთი არტისტობა არავის არ ჭირდება. თუ გული არ გიღიმის, გარეთ ჯობია არც გაიღიმო, ხო? ჩვენ ზუსტად მანდავართ. მოდი, ჯერ ჩვენი შინაგანი სამყარო გავაღიმოთ, დავხვეწოთ და თუ როგორ დავხვეწოთ, ამას ჩვენ ეს სია გვაჩვენებს, რომელიც აქ ვეღარ დაიწერა, ხო? პირველ ადგილზე რა გვიწერია. აი ამას ვანვითარებთ და თუ ნიშანი დაუწერეთ ჩვენ თავს დღეს 4-იანი, გვინდა რომ 1-2-3 თვეში 7-იანი გვეწეროს მანდ.
და თუ ბოლო შეკითხვაზე, მესამე შეკითხვაზე მინდოდა აღმეზარდა სიკეთე, მაგრამ ჯერ არ მიჩვენებია ბოლო წლის განმავლობაში სიკეთის სურათხატი არც ერთხელ. ახლა შემდეგ წელიწადში 2-3 შემთხვევა მაინც მქონდეს ისეთი, როცა ვაჩვენე სიკეთის სურათხატი. ილოს გასაგონად მინდა ვთქვა, თუ ილოს უნდა რომ მისი შვილები იყვნენ პატივისცემით მის მიმართ ეს აღიზარდოს, მაშინ პირველ რიგში ის დღეიდანვე პატივისცემით და სიყვარულით ესაუბრება სიდედრს. ყოველდღიურად ბავშვებთან სიდედრზე თუ ლაპარაკობს, მარტო სიყვარულით, მარტო აღფრთოვანებით ლაპარაკობს. ნახე, ჩვენი დამოკიდებულება ჩვენი მშობლების მიმართ ეს არის ძლიერი სურათხატი, რომ როგორი დამოკიდებულება უნდა გქონდეთ ბავშვებს ჩვენს მიმართ. ნახე? და მშობლების სიაში დედამთილებიც და მამამთილებიც შედიან. მშობლების სიაში სიდედრები და სიმამრები შედიან. და კიდე ღმერთმა ქნას, კიდევ მესამე თაობა გქონდეს ბავშვს დიდი პაპები და დიდი. აი როგორც ჩვენ ვართ იმათ მიმართ, ეხლა აი ეს იქნება, რას გამოავლენენ ისინი ჩვენს მიმართ ცოტა ხანში. დას და ძმას შორის თუ უნდა კეთილი ურთიერთობა მშობლებს, მაშინ თვითონ ანახებენ კეთილ ურთიერთობას ერთმანეთს შორის. ერთმანეთ თუ დედა ზრუნვას ავლენს მამაზე, ეს ზრუნვის გამოვლენაც არის და ზრუნვის გამოვლენა. ის მაგალითი, რომელიც მამისა მოვიყვანე, რომ 12 წელი ჩემ შულზე ხო ზრუნავო, ერთხელ დავსაჯე მხოლოდო, ხო? კი, შეიძლება მამა ზრუნავს, მაგრამ აღიარა სადმე ეს დედამ გულწრფელად ბავშვთან საუბარში. ყოფილა თუ არა საუბარი დედას და ბავშვს შორის, ნახე მამა რამ ზრუნველი ყავს შენ არიცი. ნახე ეს სითბო რო გვაქვს სახში, ეს საჭმელი რომ მოგდის, ეს ლამაზი სათამაშოები, ეს გასეირნებები, მე ამას ვერასდროს ვერ დავივიწყებ, სულ ამაზე ვფიქრობ. აი ეს სიტყვები შეიძლება უცებ გახდეს ისეთი აღბზრდელობითი ძლიერი სურათხატი, რისი ზრუნვის. თუ დედას ეს ან გაცნობიერებული აქვს აი ამ სიაში მექანიკურად ვარჯიშის შემდეგ ჩაწერილი, ან შეიძლება ბუნებით იყოს დედა ესეთი რა. ბუნებით, მაშინ აფერი სია არ ჭირდება მაგას უკვე. ესე რომ ილო, ხვალე მოდიხარ სიდედრის სურათით ჯიბეში. აქ გაქვს, yes. ესე იგი კაი გზაზე ყოფილხარ. ესე იგი შვილები შენთან პატივისცემით იქნებიან მომავალში. შესვენება გავაკეთოთ ახლა. მადლობა თქვენ. შეკითხვა, აბა. სიდედრი მყავდა, ახლაც მყავს, ოღონდ ზეცაშია უკვე და ძალიან დიდ პატივს ვცემდი. რა თქმა უნდა, რაღაცა მოვაკელი სიყვარული თავის დროზე, მაგრამ რაც იყო, მგონია რომ ის ბევრად უფრო მეტი იყო, ვიდრე საერთოდ გვაქვს ხოლმე. და მიხარია რომ მომეცა შესაძლებლობა ბევრი მეზრუნა მასზე, როცა ბოლო ბევრი წელი ვერ იყო კარგად ავად იყო და